მოგესალმებით ხალხო, როგორც იქნა დადგა ის დღე და მომენტი, როცა ჩვენ თბილისის დრაივი, მე, გურამ ცინცაძე, ცინცა, გთავაზობთ ჩვენ პირველ პოდკასტს თბილისის დრაივის, რომელიც ამარხზე დაიდება. ძალიან ბედნიერი ვარ და მოხარული ვარ პირველ რიგში იმით, რომ ღია ცისქვეშ აღარ ვართ, არც ქარი გვიბერავს, არც რავი წვიმა და სეტყვა და უბედურება, ვართ სტუდიაში, რაც მიხარია, თბილად და კომფორტულად, წყალით შეგვიძლია დავლიოთ მაგალითად, რაც ძალიან კარგია და აი ახლა დავჯდებით და ვისაუბრებთ გემრიელად მანქანებზე და არა მარტო ხანდახან, მაგრამ მე ვიჭვიმაკ დღეს მხოლოდ და მხოლოდ მანქანებზე გვექნება საუბარი და თან BMW-ზე, სხვა ბრენდებზეც სხვათა შორის და იმედია ისე ამოდევთ მოგეწონებათ, აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი არხი, ძალიან გვეხმარებით თქვენ ამითი. დაალაიქეთ ეს პოდკასტიც თუ მოგეწონებათ და წარმატებებს გისურვებთ და სასიამოვნო ყურებას ასევე ამ ვიდეოსა თუ ვიდეოსი როგორც არის. ძალიან ბედნიერი ვარ და მიხარია რომ პირველ პოდკასტს გთავაზობთ და პირველი ჩვენი პოდკასტის სტუმარი იქნება გიორგი სულავა, კაცი BMW, კაცი M-ი, რომელსაც ძალიან დიდი გამოცდილება აქვს და დავიწყებთ მასთან ერთად ახლა საუბარს და ძალიან ბევრ საინტერესო და კარგ რამეს გაიგებთ. ჩვენი ვიდეოს სპონსორია ელექტრონული საფულე MyProfile და CrocoCard. Aroche, შენი პირველი მანქანა რა იყო? E34 520 იყო, ავტომატიკა, ძველ ძრავზე რა. 136-იან. 136-იან, შინდისფერი იყო. ნიუტონი ოხრად ეკნებოდა ხო? ბიჭო, მაგარი იყო, ძველი ავტომატიკა ქონდა, ის ტიპტრონიკი რო არისო რა. ხო, მქონდა დეშ ჩაგდებული და რომ დავაჭერდა პირველში გადაიტა ეს რომ გამაკრავდა. სკანზე აი კატა სასწაული იყო. რა დაიტის იყავი? 18. 18, ხო. და ეგ რომელი წლები იყო დაახლოებით? აი ხა ვარ 39-ზე იყო, რავი 21 წლის წინ, რა ვიცი, როდის იყო? 2002-ში რა ერთი. თელი უბანი მაგ მანქანით კატაობდით, ყველა გიждდებოდა იმენში. ისე აღმართზე არ უჭირდა ასვლა. 4 კაცი რო იჭექს. მაგდროს ბიჭო, ისეთი ჩქარი მანქანა იყო მართლა, რომ იმ მაშინ სუჟიგულები იყო და მაგიტო. ოპელი მაქსი. მე ეგრო გავყიდეთ, ვიყიდეთ ისე პიცოტი, ოღონდ ისე 2-0 იყო და ოღონდ ის 150 ხენძალიანი იყო, პლიტა ძრავი იყო და მთელი ის ვაფშე ჩქარი იყო. მაგარი, მექანიკა იყო ავტომატიკა? არა, ავტომატიკა იყო. მაგდროს მე DHM-ი ერთი მანქანით დავდიოდი. აა და ავტომატს მაგდროს. ისეთი პონტი იყო, რომ DHM-საც უნდა ეარა რა და მაგიტო ავტომატიკა უნდა ყოფილიყო უეჭველი. იმ პიცოც მერე ვაფშე უკვე იმ შიდისფერზე რაც იყო პირველი პიცოტი რა, რაღაცეები ვისწავლე და რაღაცე რო ამუღამებ ხო იცი, ეგეთი რაღაცეები იყო და ეს მეორე რო ვიყიდე უკვე რაღაცაში ვერკვეოდი უკვე ხო რა და იმ მანქანას იმენა რა გავანადგურე რა. ეგ მეორე? მეორე იმენა გავანადგურე. იხმარე ბოლომდე? იმენა ბოლომდე. აროკა ჩავშალე. აა რაღაცე სადღაც ვერ გავეტიე, გავძვერე და გავაცალე გვერდები და რავი, ბევრი რაღაცა. და ვაფშე ანუ საერთოდ ამ BMW-მდე როგორ მიხვედი, რამე ის ქონდა? ვინმეს ყავდა ამ ამანამდე სახში? ამა ჩემს ყავდა. BMW? E39 ყავდა, ხო. შენამდე? ხო. ვა, ანუ რომელი წელია, ეგ 90-იანების ბოლო? 34 წყავდა. 39 წყავდა და ნუ ისედაც სულ BMW-ს კენდა. ან მაგაში ხარ გაზლილი, მოკლედ BMW-ში ხარ გაზლილი და მაგიტო. იცოდი რაც იყო თავიდანვე. კი ბატონო. მაგრამ ეს ცოდნა ეხა რაც გახშე რო აკეთებ მანქანებს, ეგ მე თვითონ დავიდანოე არ ქონდა ეგრე. არა, მე თვითონ დავამუღამე ყოველდღიური ურთიერთობით მანქანასთან რა. მოკლედ შენც BMW-მ გასწავლა. BMW-მ არ მასწავლა, მერცედესს მასწავლა მაგის დედაბატი. რატო? ბიჭო, мама ჩემს ყავდა 220 S კლასი ისე დროს რომ ძალიან ისეთი მანქანა იყო რა და გერმანული იყო და ძალიან ცოტა ქონდა გავლი და მე რაღაცა რამოდენმე წელიწადში რაღაც ავარია მოუვიდა. ქვევიდან რაღაცები დაანგრია და რო დავიწყეთ მაგის კეთება, ნაწილები არაფერი არ შეეობოდა. ძლივს ვიშოვეთ, ავაწყეთ, გავასწორეთ, დავდიოდით მე დიაგ ჩექს აანთებ და 60 ლარი ღირდა. დაკითხვა, წაკითხვა, რატო აინთო ჩეკი და 60 ლარი ღირდა დაზბროს, ანუ ჩეკი ჩამიქრე რა. და 120 ლარი ჯამში? 120 ლარი მაგდროს თემა იყო, როგორ იცი, ძალიან სერიოზული ფული იყო 120 ლარი რა და ყოველ კვირას ჩექს აანთებ და მივდიოდი 120 ლარს ვიხდი და დამეზბროს რა და მიზესაც ვერ გებულობდნენ რა იყო, რატო აანთებ ეგ გარეთ თუ ცენტრში? მაშინ ცენტრი არა, გარეთ რო დავდიოდით რა და ამომიბეჭდავდნენ,
მიუდიოდი ელექტრიკთან, ეს მინდა რა ჭირს. ეს ელექტრიკი არ ვიცი, მითხარი რა დასჭიკი შევცვალო, მე შევცვლი. მივიდოდი ისე დიაგნოსტიკის ტიპთან, მეთქი ესე ესეა, რა შევცვალო. არ ვიცი, მე ამოგიბეჭდე რა წერია რა. ანუ იგი შევეხო თავიდან. წადი დიაგნოსტიკი ელექტრიკთან გაარკვიო და დავდიოდი ესე აკეთი კიდე ვერაფერს ვერ ვაკეთებდი რა და. ავდა კიდე ვიყიდე კომპიუტერი. მე დავაჭერდი, ამობეჭდავდი, დავდიოდი ესე ფურცელი დაკეთე. просто უფასოდ რა, 100 წელს აღარ ვიხდი. ზოგადი, ხო. მერე რაღაცები ინტერნეტში ვეძებდი მონაცემებს, აი ეს ჭირს, ეს ჭირს, ეს ჭირს და რავი. ან გოვიარე? ძალიან ის არის რომ ესე იგი კაცი რომელიც დღეს ესე იგი BMW-ს ჭამ ჰაერში, Mercedes-ს დაუწყია შენთვის ისა. უბრალოდ Mercedes-ს მანქანამ დაიწყო. მაგრამ მაინც რაღაცებს ვაწვალებდი რა ეზოს ჩემ მანქანებს, მეზობლის მანქანებს, მაკაც მანქანებს, სულ მანქანებში ვიყავი ჩამოდებული. ინტერესი ქონდა რა. ინტერესი კი სერიოზული ინტერესი მქონდა. ხო. ისე ფიქრობდი მაგ მომენტში ვაი ამას გაყოლოდი? სულ მინდოდა რომ აი მანქანის თემაში ყოფილიყავი და მე დამამჩნევ სულ ჩხუბი ქონდა რომ არ გინდაო თავი დაანებო ხანსად მამუშავა ხანსად მამუშავა და არ მინდა მე დამანები პროფილაქტიკაში მინდა თავი რა და მამაჩემ არა ჩემი შვილი პროფილაქტიკაში არ უნდა იყოს რომ დამანები თავიო რა და სადმე დაგსვავო და სად არ ვიმუშავე და მაინც სულ იქით ვიყავი რა და ბოლოს რაც გინდა ისქენიო რა შენ გაიტანე ხო რასამოდი? რასამოდი პირველად მანქანაზე რომ დავჯექი. მამაჩემმა რომ დამსვა უფრო სწორად, წამო მანქანას გასწავლიო ტარებას და რაღაცა, მე და ჩემი ძმა წაგვიყვანა რა. და მეთქი მე დავჯდები არ მინდა შენი არაფერი, მაგრამ პირველად დავჯექი გავატარე. გააოცებული მიყურებ და როგორ პირველი გატარება. ხო, პირველი გატარება რა და როგორ და მეთქი ესე გიყურებ, გაკვირდები როგორ რაღაც თელემი მანამდე სოფელში რომ ავდიოდით ხოლმე, გვერდზე მეზობელი ყავდა, ზილი ყავდა რა და სულვე ჩალიჩებოდი მეთქი დამსვი რულთან, მასწავლე მეთქი რა და დამაჭერენ ორი ვაშლეს კლოუნები რო აკეთებ, ხო იცი? ესეო 10 ჯერო თუ გააკეთებო, რულთანო დააქსვავო და მეც ვიტექინე და სწავლობდი რომ ახჭერ ბერ დამეტრიალებინა ვაშლები რა და кайხანი ვიჩალი ჩეკი დავამუღამე და პირველი დავჯექი ზილზე. ეგეც ჯოგლიორობაც ისწავლე ზილზე დაჯექი. ო ზილ ზილმა მასწავლა ეს ზილით გავა პირველი მანქანის გატარება იყო ზილი რა. ნუ მე ვამუღამე სულ სოფელში რომ ავდიოდით ხოლმე. ვარტოვდი მანქანას მე ნივა რაღაცები ყავდა იმი დავდიოდი ხოლმე და მე დაჯექი ამ მე დავჯექი მამაჩემი ნასვავი მოვიდა და წამოდით და უდა დაგხვდათ გაგაკტავროთ რა და მე რო დავჯექი გავატარე გაოცებული მიყურებდა რა მე მაგის მე უკვე სულ მსვავდა მამაჩემი მანქანაზე ხარსად მიდიოდი ხარსად მიდიოდი ბიჭო ანუ ის თემა არ ყოფილა რომ აი მარტო ბე აი ისასაც გეძახით კაი კაც ჩვენ ძმა იაღოა იაღოა ანუ შენ შეხება ქონდა Mercedes-თან და სხვა მანქანებთან და მიხვდი უბრალოდ რაღაც პონჩი მოგეწონა ის ბევრი სიყვარული მქონდა მე რა მე მაგრამ არჩევანიც ჰქონდა რომ შეგედარებინა ხო 3 C-კლასი მყავდა და 3 C-კლასითაც გაზაობდი და რუსთავში დავდიოდი და სად არ გამოვიდი შეჯიბრებებზე ხო შეჯიბრებებზე მაგრამ მიხვდი რომ ის Mercedes-ი ვერ არის საჩემო არ არის BMW ვაფშე სხვა თემა იყო რა ამიტომ გავყევი BMW-ს რა. აჰა, ესე იგი 2014-ის მერე ყავდა ეს. ო 3 C-კლასი. 3 Mercedes C-კლასი ეგა, ყველაზე პირველი იყო 220. არ ვიცოდი არც მე ეგ. პირველი C-კლასი იყო 220. ვაფშე უნაოროდკო იყო. სალონში ჰქონდა ორი кнопка რა, ერთი ავარიული ჩასაწერი და მეორე 2 და 2. აჰა, ხო, ხო. ავტომატიკა იყო, იმიტომ რომ მაგდოს DHM-ს დადიოდა, ყველა ავტომატიკა უნდა ყოფილიყო ყველა ვარიანტში რა და იყო ეგ ვაფშე უნაოროდ 220 და იმ მანქანას დავღალე, მაგრამ მაინც ვერ დავღალე. იარა, ყველაში შეჯიბრებს დავდიოდი და მაგას ხელის ტორმუზი ხო ფეხზე აქვს. ი გამოსაწევში მე დო რაღაცა ის და ფეხს ვაჭერდი ხოლმე, ისე ზანოსავდი დავდიოდი, მაგრამ წვალობდი იმუნდა რა. Mercedes-ის ხადავე გებრძოდა, ხო? კი და მე რა ეგრო გავყიდეთ, ვიყიდეთ C-კლასი 202 კუზაო 2.8 და ეგ 2.8 იმ დროსაც სერიოზული ჩხარი მანქანა იყო და ეგ უკვე მაგითი იმენა მაგითი მაგრა დავდიოდი რა ძალიან ბევრ ჩაგრავდი და ვასწრებდი და ნუ 20 წლის წინანდელი ლაპარაკია ეს ხო რა და არა გუშინ და გუშინ 20 წლის წინანდელი ლაპარაკია და 2.8 C-კლასი მაშინ იყო ერთი დადიოდა 3.6 C-კლასი და 3.2 დადიოდა რა ერთი იყო მექანიკა და ორი ავტომატიკა იყო ერთი ჩემი ერთი იყო კიდე და ერთი მექანიკა იყო რა ნუ შინაურებს ყავდა რა და მა ეგ დრო იყო მაგარი. ეგ C-კლასი აი რა, იმიტომ რომ ის ორი ყავდა მანამდე. არა, უბრალოდ რა. BMW-მა რომ რაღაც ცოტა პრობლემები შექმნა, ბარემ რახან Mercedes-ი იყო, უიაფათ რომ გაიშთა ახლობელმა ჩამოიყვანა და ანუ მომენტი დაემთხო, მომენტი დაემთხო რა და თვითონ მართლა ის ორი C-კლასი, ეს ორი დაროები კარგი მანქანები იყო რა და ერთი მანქანით მე DHM-ი იჟდა რულთან და ავარიაში მოუყვებით. ხო. გავაფუჭეთ გაჩერებულ ტრეილერს დავეჯახეთ რა და ну ისრო გავყიდეთ უკეთესი C-კლასი გაიჩიტა მერე რა ისე 2 და 8 ახალი წლოვანები ჰქონდა იცოდი რომ კაია ახალი წლოვანები და რაღაცა და ისიც ვიყიდეთ რა და
Mere uco iseti asakshi tsamovedin me tsalke mankana miqides. Da, de ce îmi salke da, ucoi metchi și eu, automatic, da, verste se, iar mi-a BMW, mi-a metchi, da. Smakat sma, one ora, magis mejuari de bauș natliavar. Ce am eu, ana, eu uzate cu smeti, sem sami. Da, sama sus da sami, eu uzate cu smeti. Ies eu, când americul, eu uzate cu smeti, ainda magros, uzate cu airbagi, când arebe uzate airbagi, când arebe uzate sasta uliman canal. Da, uzate cu smeti, uzate cu smeti. Mometi mei iasini echar, ra ori da sami, im sam zevčali ciupa, da mama ce-mi zove bazre biro, mag dros kakas mama ce-mi zove duti pizzo de gauda. Da, vizual otko erte ege ve zdrave videos, ra, șe sa hedeva, tu prosam, imaz meti kubatura agda. Moi uqa ne zoși metki, im sami ragacam te liame bida, ara rio problem, moi uqa ne unako tu me moco neba gici dio, ra, da. Vozduh ameri konda gapuče boli im sams, da, am toli da či konda gapuče boli, da ise džan zjari ko, ra. Ise ato ura sor moc cheni zala, kecha trevondel dri dan gamu dinare, is mankana zaneli mankana, im dros seriozuli mankana iko, ra. Moj uqan ezoši da krilo konda gapuče boli, danart kami ča moj uqan, mam dadio da, ra, da krilo konda gapuče boli, pakrish karagat sede bo da, da, hikine, da, ra, da. Ro moj uqan mama čem svačvene da, ki jo momco so, ki bato no, Magramo ești gafuce bulvariu, arginau gavake tot da mere vikidot. Metki gagatarep, ra, armindau, geru makana gavake tetu mere gaviarot. Ševča, mereti, nahivar sati, vela parakero, čami džeki, mankana ši, ro, gagana ho, ra, ari, ra. Tu i to nacak mugam, že tu ti 500 tigav, zori da sami ragaca, giži vitari, ra, da. Arau, tavi damanebe, mankana gavake tetu mere gagatarep, ča gizdebi, ra, da, bolo, bolo, zali čaus. Maiz, magris. Nela iareu. Iba to nu meti. Gavedit, eretelze, dau zari, pirul, tot nu ga dagori, borbal, schoiți, de ce au de meure și de dau acere. Sadrat sami eta saborodze, rua uida, ca acere o, mimic oana ucan, mecho magina. Ce îți va cați cu agina? Uiți și acum dacă o las agina. Am mai cani tac măsulia gardagina. Zanci, care iau da, gero, este mai cani și întuis, și ori iau, da. Au, rogori, rada mi-a marta. E ce e rodi, e mena, nake di manca na helda ga omac, ramindo da, hokde mi da. Au, i da, de erti cu ira, e mena rogori, a ce su da tavar, gizi mi da, e msami ga omac, ale su ce, bra. Še e tu i to, ta, še ni dva. O, mega ui čali če, ra. Vapše ta marta li ci gora. Da ne ti se gavi, makši? Oce ce le su gavi. Oi, oce le se gavi, zusta, oa, ho, ara marta. Im dro istuiz marta li, ko imi toro, zan uaz rod dau dio di da, im dro istuiz msami skola, Zan sa șișii, ager mezdeba, șuili, da? Șensi ghiuse, zi, aruhi. Ca suli erti cu ira, da, cea mă iuca, na, izi meore manca, na, uco, era, izi ce ole brevi iuco, ori da sami iuco, sama sus da sami iuco, iesi iuco, mă, americul modele, iesi iuco, era, da, cota cecare iuco, ra. Da, mă iuca, na, metchi es manca, na, ții ghideba, da, uco, rogori da zabulia, iți, ro, ragața steni, ra, imitor, em sami izi mere, ro, eseți, ragața gaos, ra, შეხედა მატორი ვიზუალურად იგივეა, პროსტა იმპაუერი არ წერია. შიტოკები არ უყენია, იმპაკეტი არ იყო, ჩოლებრივი იყო რა. სპიდომეტრზე ნახა ცოტა აწერია, უკან გრუშტელს უყურებს, ამასაც ორი გრუშტელი აქვს. რაღაცასო მატყუებო. არ გატყუებ მეთქი, ესეც 2 და 3-ია, ზუსტად ჩენერი მატორია მეთქი, რაც ჩვენ გიდევს, იგივეა ესეც მეთქი. არაო, ჩემს არ შეხედა, ერთი გრუშტელი აქვს, ამას ორი გრუშტელი. და სპიდომეტრზე რა, 260 ასე. ხო და მატყუებო რაღაც მეთქი, არ გატყუებ, წამო გაგატარებ და ნახოთ მეთქი რა და Kiba ta nu da, igive gawa ketera, zustat igive keni raci mankani keni da, ho gawi are. Da mi-a xtar o isman kana agari cum am gehot sa biora, kiba ta nu am zgi kidio, prosta gehot sa bio, ktxovo, ro, nela iare ora, ho ora, etki kiba ta nu, ragatsa da, da am tahta da, mi-a xidam era isman kana da, magis da itzko, magmankani da, itzamle. Magmankani da, da itzko, ukwa ce imte li BMW, kariera. Tu rei sori oz da tot khmet, ise gawi are ro, ragi, arci maxos, ragi, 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 Da, aici o mere machina ne stă BMW, BMW, da, ți insula, ți insula, ți insula, da. Ai rodi sucue, ai cauvi, în tema șiro, ai piro, rodi sa ai da, aici că mușaoba, ai an șeni boxing, an ragața. Mușaoba, da, aici că tu stora de maxos, an uzda sa mi s-rovi cauvi, an uzda otris. O, an s-a dat o rata sine nevi șuaș. S-a dat să-i grec. Trauze da, aici că e greve. Computer în fond, da? A, diagnostica. Diagnostica în fond, da, e computer. Computer în fond, da. Vezi să dezvolți. Nel, ho, ra, e ragața elementarul sfece, bișe, sfura, ra, da, ce, bișe, sfura, diagnostica. Ara, e periganța. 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 Ara,
ნელ-ნელა უმატებდი და უმატებდი რა. და ყველა მანქანას თუ იმ მარტო ბემზე. იმ დროს დიაგნოსტიკა ის ისეთი აპარატი იყო, ყველა მანქანას ამოწმებდა რა და ყველა მანქანაზე ვამოწმებდი, უფრო ძირითადად BMW-ზე მუშაობდი დეტალურად. ამ აი სხვადასხვა მანქანებზე რაღაც ელემენტარულ რაღაცა თუ იყო შესაძლებელი ვაკეთებდი კი ბატონო. ისე BMW-ში ვიყავ თავი ჩაყუდებული არა რა. Tam mere quella ertmanets vitsnobdi, quella ertmanets vakatsebi viqavit es BMW-bi, visats qavda da vigats ragats gauchirdeboda kompyuteri, me mkonda mividiodi qovels vekhmarebodi, vaketebdi da ravi. Nenela vagrovevdi, vagrovevdi am gamotstilebas ra, rats ekhla mak ra. Pirveli es shejibrebebi da ragatsebi ro ro riqeba. Ai mag 323 tsqeb? Ara, C-klassit davdiodi. A, kho. I C-klassit C-klassit Mercedes-ebit davdiodi ra. Mashi satardeboda. Rusavshi tardeboda. Rusavshi, kho, trekzeta, mashi zveli treki iqo. Rusavshi tardeboda, rikeze tardeboda. Rikeze maxsuz ari kadrebi magis dresas ero. E upe mashi kharebuli tipi va. E 26 mitkhara, man rikeze. Respublikis moedanazets. Respublikis moedanazets ki bato. Kho. Da am dros ari bnelkha. Ego ego kuchashi. Kuchashi ari teliaveli, kho? Kuchashi ari ki. Ai mag B 36-ით დავიწყე ქუჩაში. ქუჩაში დავიწყე უკვე მაიმუნობები. და რა, რაი დრიფტები და ზარ რაღაცა ეგეთები რა. კონკურენტები რა იყო ხოლმე მაგაზე შენ დროს? ვის უდგებოდი რა 323-ით? მაგ დროს არ უფრო ზანოსზე გადავედი, ჩვენ დრიფტზე გადავედით, რამოდენიმე ბიჭი და იმენა ვაჟას ბოლოში ავდიოდით ძეგლის ზედა მოსახვევში და იქ სწავლობდით. ერთ 10 კრუკს ვარტყავდით ხოლმე, მე რო პატრული მოვიდო და რაღაცა, მე სხვაგან გადავიდოდი. მაშინაც პატრული არ გვიშლი და არაფერს მოვიდო და რაღაცა შეგამოწევდა თუ რა. ო, შეგამოწევდა. შო მორჩით. აბა, იღეთ ხოლმე წადით სხვაგან რა, რა. გვიშვებენ ხოლმე ყოველთვის ჯიგრულად ვიყავით რა. ვაბირჟავებთ ხოლმე, მეცხრესთან ვაბირჟავებდით, ვინმეც დააბუქსავებდა, ანუ ადგილზე ვინმეც ამოთხრი და ასვალს და ეგეთ რაღაცაში ვეჯიბრებოდ ადგილზე ბუქსავებში. მე ეგეთი მაგ ეგეთი დატვირთვის მქონე მანქანა საბურავით გინ უნდა მოეჭიდოს და ტრაკი არ უნდა წაიღოს და ან კიდე ინსტარება არიცის მოსახოვში რო შევადა ეგეთ საბურავი რო უყენია რო გაიქნევს მაშინ აი არავინ არაფერი არიცოდა არავინ არაფერი არიცოდა რომ რაღაც ამორძატორები და ქონდა სპეციალური რაღაცა ის რო სპეციალიზები ხო სპეციალური დაკიდების სისტემა უნდა ქონოდა რომ რაღაცა გაეკეთებინა და არავის არ აინტერესებდა რომ არავინ არაფერი არიცოდა არც არავის ქონდა ყავდა მანქანა გამართული და რომ რაც იყო იმას ვაკეთებდით რა ხო რა რაც ქარხული იყო და ასე შემდეგ და მაგდროს შენ თევზაძე იყო უკვე? თევზაძე ცოტა მერე შემოგვიდა. ცოტა მერე. შენ უკვე ეხა მოყევი უფრო მანამდელი პირველი პერიოდი. თევზაძე ცოტა მერე შემოგვიდა. დიოშენი ის იყო. შენზე პატარა იყო ასაკითაც. შენზე პატარა იყო, ჩემი მეჯვარი და ბავშვი სანდროს ნათლია არის. მართლა? რაი როგორ გაიცანი მაგ შეჯი? თევზაძე გავიცანი ძმაკაცი მეშ და მანქანაში ის C-კლასი მყავს რა, ის მესამე C-კლასი მყავს. მაშინ ყველას მანქანას ტეხავდნენ ღამე. ო, მანქანა ღამე გამიტეხეს თუ რაღაც, შუშა გამიტეხეს, რაღაც მომპარეს, არ მახსოვს რა იყო, ალბათ მაგნიტაფონი რაღაც მომპარეს და მარჯვენა შუშა გამიტეხეს და პარკი მაქვს აკრული რა და არ ჩანს არაფერი რა, სიმნელია და GP-დან ჩავდივარ სანაპიროზე, მივდივარ გლდანში, ძმაკაცი დავტოვო რა და ხედავ ორი მანქანა ერთმანეთს უდგება რა და ეს ისეთი C-კლასი იყო რომ ჩკარი მანქანა იყო და ვიზაც უნახავდი ხო ყველას ვეგაზავებოდ მაგრამ მეთქი მეც ამოუდექი და ხა გვერდზე უდგევარ და უყურე პარკი მაგ არ ჩანს არაფერი ისინიც ვერ ხდებია რა ხდება ვიღაცა ტიპი მოვიდა უცებ და რაღაცა უმუნდა ვერ გავაგებინე რა მინდა ჩამოუწე უკან რო შემეთქი რა შვები და ვდგები თუ მეთქი მეც დაგიდგები და იყვნენ გიორგი ლომთათიძე იგივე ლომა თევზაძე გიორგი აიწურაძე კაპოტარო იყო ეგეც ავარიაში დაიღუპა. ეგეც ჩემი ბავშვი ნათლია უნდა ყოფილიყო და ნუ დაიღუპა და ძმებს მოანათლინა მერე რა და კიდე იყო. ეგეც მაგ გაიცანი? ხო, ეგენ ერთად გავიცანი. იმ მომენტში. კი, მან ერთად იჯდნენ ერთ მანქანაში და როგორც მახსოვს, თევზაძე იჯდა ლომას მანქანაზე. რა მანქანა იყო? ის იყო Mercedes-ი იყო. 3-2 თუ რაღაცა იყო რა და ლომა იჯდა, მე მგონი კაპოტას მანქანაზე, პიცოტი ყავდა 20 ტუოსენი. E-29, ხო. ხო და კაროჩე დავდექით რა და ამ ორივეს გავასწარი. და თევზაძე გაგიჟდა, მაიცო როგორ გამასწარი, ეხლა მე დავიჯდები იქო და მეთქი წამო, ძმაო, წამო, რა უნდა გამასწრო რა. მე თავში მაქვს გავარდინე, იმიტომ რომ ისეთ ჩქარი იყო იმ დროს, რომ ვასწრებდი ყველას რა. და ვიღაცა ბიჭები გავაძე, მე რა ვიცი ვინ არის, ხო? და ლაპარაკეთან 190 ცხენზე. ხო. შენ მაგ ორი და 190 ცხენი. არ მახსოვს რამდენი ხო. აი ეგრე აქვს რა. ოდა ლომა გადაჯე თევზი გადაჯდა იპიცოძე და მოუტრიალეთ და წამოაქეთ დავდგეთო რა მოუტრიალეთ მეთქი ბაზარი არაა და დავითვალეთ რა დავითვალეთ წავედ და მაღალ შეხარზე წინ გავიდა
Da, geoselis opis ro gastebi, visolis kalonka kho ari sanapiroze. Da visolis dis mere kho odna mosakhvevi ari, odna mosakhvevi mokhouli gza ari da. Me midivar sadgats 220-it, is midis chemze tsinari 2-3 kurzavoti tsinari ra, anu bevrat metis chkarit midis ra da. Utseb ხედავ მანქანას ეს მოცურდა და ეს გვერდულად მიდის რა და ავტომატურად ეხა მაქსი ჩქარეზე რომ მანქანა მოცურდება ცუდი რაღაცას ნიშნავს რა და ეგრევე დავიძაბეთ ვა რა ხდება მთელი ამები რაღაცა სერიოზული პანიკა იყო მანქანაში რა უცებ გასწორდა მანქანა და ვა როგორ გასწორდა რა გაუმართლა მთელი ამები და უცებ მეორე მხარეს აკრავლ და ეხა გვერდა ესე მიდის აუ მეთქე ეს ვერა ადალაგებული მეთქე ჩავრთე მიგალკა მოატრიანე წავედი გლანში კარგად იყავით მეთქე და ია გამოჩნდა თევზაძე ეგ რა და მან გავიცანი და მე ყოველდღიური უკვე იმასთან რესპუბლიკურთან კი არა და მეცხესთან ვირჟავდით ხოლმე და მე მე ნენელა გავერთიანდით გადავედით მე კრუქს ვეძახდით ვაჟას ბოლოჟე იქ ვირჟავდით ხოლმე და ნენელა დავძმაკაცდით და კი იყო გიო მე ჩემი მეჯვარეზა ბავშვნაცა ძალიან დაახლოვდით კი ბატონო სულ ერთად დავდიოდით ყველგან ვაფშე რა როცა მე მაგან რო დაიწყო ეს რაღაცა ვიდეოები და რაღაცა მეც პრობლემები მქონდა პატრულთან, ყოველას პრობლემები მქონდა უკვე პატრულთან, იმიტომ რომ იმდენა ისე მომრავლდა ეს ყველაფერო უკვე პატრულიც უკვე აგრესიული გახდა ჩვენს რეალურად მართალი იყო ისეთ რაღაცებს ვაკეთებდით რომ მასობრივი მოწოდება იყო ძალიან ბევრჯერ გადავრჩი მეც ძალიან კატასტროფას რომ მე ცოცხალი ვარ ეხა და სხვაც რომ გადარჩენილია რა და რეალურად სიმართლე იყო ეგეთი რაღაცები არ უნდა გვეკეთებინა. ეხა ვხდები, ამასახში ვხდები მე მაგას თორე. იმასახში რაც ვიყავი არ მაინტერესებდა. ფეხებზე მეკიდა. ლიჟბი ჩემი გამესწორებინა და მაგას აი მაგ გზას თუ არ გამოვილი ვერ მიხვდები იმ შეცდომას რა. ძალიან ბევრჯერ რომ ღმერთს მადლობა რომ ძალიან ბევრჯერ რომ ისეთ ავარიას გადარჩენილი რომ ეხა რო ფეხზე ვარ და ცოცხალი ვარ ღმერთს დიდი მადლობა რა. კი ბატონო. აი ეგ ვიდეოების გადაღება რო დაიწყო და უკვე გაბაზდა რო თევზი მაგარია და ვიდეოები პოპულარობა და რაღაცა უნდოდა კიდე დიდი ვიდეოს გადაღება ეხ გადაცემებზე იყო მე მგონი გადაცემებზე ხო და თოლორა ესთანთან რო დადიან იმას კი მაგაზე დამირეკავ წამოვიარო თო და რაღაცა ვერთათო და მეთქი გიო ბოდიში ვერა რა მე მაგას ვერ ვიზა იმიტომ რომ პრობლემი მქონდა უკვე მეც ბევრჯერ დამიბარეს ხელწერი დამაწერინეს და უარი უთხარი რა, თორემ წესით მეც მადლო ყოფილი. იმაზე ხო ლაპარაკი დავიდიჩის ვიდეოში რო გაზაობენ. მანამდეც რო დადიან. რაღაც ხომ გასაგებია და ო და მე ნელ-ნელა უკვე მივხვდი რო ქალაქში სიარული, ეგეთი სიარული უკვე ძალიან უაზრობა იყო. ჩვენ რო მაშინ დავდიოდით, ძალიან ცოტა მანქანა იყო. ხალხიც ამდენი გამოუცდელი, კი ბატონო, ამდენი გამოუცდელი მძღოლი არ იყო. ამდენი ბოდიში ქალს რო ვიზახი, მაინც გამოცდილების მხრიდან ქალს ცოტა ნაკლები აქვს, ზოგიერთს. არიან ბევრად მაგარი ქალებიც, მაგრამ მაინც რა საერთო ჯამში ბევრად ნაკლები მანქანა დადიოდა, ბევრად ნაკლები საფრთხე იყო. მე რო შემოესია, გამრავლდა უკვე უაზრობა იყო და თქვი რომ მეთქი მე ქალაქში ეგეთ რაღაც აღარ ვაკეთებ, წამო ტრეკზე, რაც გინდა ვაკეთოთ. კრიჩაზე ვიხოხიალოთ თუ გინდა რა, რაც გინდა იქ ვაკეთოთ რა და ნელ-ნელა მე ჩამოვეცა, გამოვეცალე ქალაქში ესეთ რაღაცეებს რა. თორე იგი კოტრიკაძეზე ისეთ ავარიაში მოუკვევი, ეხლა რომ კიდე ცოცხალი ვარ. გამჭრაშ უაზა იმენა სერიოზულად გადავრჩი რა. გასაგები. ესე ვატრიალებ და კარებში დამეჯახა 180-ით. პიცოტი და გადამაგდო სადღაც და ბიჭებს დიდი მადლობა თახვიმ და მაქსიმ გადამარჩინეს იმ დროს უცე პირველები ეგენი მოვარდნენ. ბიჭებიც იყვნენ იქ დანარჩენები, მაგრამ მაგ ენა მქონდა გადაყლაპული და ამომიღეს და ძალიან ძიმე მდგომარეობაში და გადამარჩინეს ბიჭებმა. მე ეს ფეხი მენჯი დამტროული მაქვს უ ყველაფერი რა. ხო, კლადესე ბოლომდე ისე ვერ გამოსულხა შეიძლება. კი, არა, სერიოზულ ავარიაში მოყვე და ღმერთს მადლობა რომ მართლა გადარჩენილი ვარ. მაგარი გადარჩენილი ვარ. აი, ოდნა აქეთ რო დაერტყა, დამკუჭავდა, ვაფშე დამპრესა იყო. E24 იყო. აა, ხო. ეგ დიდად არ გამოირჩევა გამძლეობა. ან მაგ ხრივა. ბიჭო, რა იყო, იცი კოტრიკაძესთან ხო გადავედი, ახალი ასფალტი იყო დაგებული და იქ გაზაობდი სულ და იქა ძალიან ბევრი ავარია ხდებოდა, ის სულ ყოველდღე ავარია ხდებოდა და ბოლო-ბოლო ბიჭებმა თქვით რომ მოდი რა გავაკეთოთ წესი და გავაკეთოთ რომ ზევიდან ქვევით გავუკავოთ ქვევიდან ზევით ამოდიხარ მარჯვენა ზოლში ნელა რომ იქიდან წამოსულ მანქანას ხელი არ შეუშალო რა და ეგრე ვაკეთებ და უკვე ავარიები აღარ ხდება რა და მე ჩავიარე ამ მოუტრიალდი და მოდივარ ნელა და ვინც დამეჯახა იმან ჩამოიარა დაბლა მე რომ მივედი ხალხ სადაც იყო სტარტთან გაიშალა ხალხი მე გავწდი შეგროვდნენ ისევ და მე დავიწყე მოუტრიალება ამ დროს ეს ქვევიდან თელი სიჩქარით ამოდის ზევით შუაზოლში დააჭირა და მოდის თელი სიჩქარით და ხალხი დგას მაგის წინ ხალხს იქით რა ხდება არ ჩანს მეც გავიხედე ხალხია და არაფერი არ ჩანს რა
დაიწყე მოტრიალება და ეს რომ ამოვიდა ხალხი გაიფანტა და დაუხდი წინ და დამარტყა ეგრევე უტორმოზო დამარტყა და გამიქნია სადღაც და ნუ მაგარ გადავრჩინა ძალიან მაგარ გადავრჩინა ხო და ეგეთ რაღაცეებზე მამაჩემის თხოვნათ და მთელი ამებით მაგის მე ხო ქალაქს მოვეშვინა უფრო მთელი ენერგია და ყველაფერი ტრეკზე გადავიტანე რა და კაკრას მაგდროსაც ბიჭებმა მევლუდამ და ბიჭებმა ჩამოაყალიბეს ეს კლუბი გააკეთეს გეო აუტოკლუბი იყო გაკმოტორსი რა და რუსთავში გაკმოტორსი გაკმოტორსი პროფილაქტიკა ქონდა და იმაგის სახელობის იყო რა გეო აუტოკლუბი იყო და დაგვარეგისტრირეს ყველა თვეში ვიხდიდით 5 ლარს თუ 10 ლარს არ მახსოვს საწევროს ბარათები დაგვირიგეს რომ ოფიციალურად ვიყავით ბოლელები მთელი ამბები და გადავერთეთ რუსთავში და ეგეთ შეჯიბრებებზე გამოსვლაზე ქალაქში უკვე გაოფიციალურად და ტრეკზე მიაწეკით რა მაგრუს ტრეკი იყო უკვე ესე რეალურად არა არაფერი არ იყო რა ასფალტი იყო არაფერი არ იყო რა ძალიან ერთი თოლბა იდგა და всё რა არაფერი არ იყო вообще რა თევზადეს რომ მიუბრუნდეთ ისე აი მაგ ბოლო დროს უკვე რამე შენთან ლაპარაკები ქონდა რომ ვაპირებ გადაცემას აი ის უნდა აი ეგ ბევრჯერ გვილაპარაკია რომ ავსულართ ოფისში დამჯდარვართ რომ გვილაპარაკი აი ამას ვაკეთებ ამას ვაკეთებ ქალაქში ესე удавиро калакши се удавиро, მაგრამ მე ყოველთვის რა იყო, ანუ რა უნდოდა? ტეს დრაივები განხილვები. ხო, ტეს დრაივები უნდოდა, კი ბატონო, მანქანებს განხილვები, ტეს დრაივები, ქალაქში ესეთ სიარული, მაგრამ მე უკვე ისეთ იმაზე ვიყავი, რომ აღარ მიღirdა. ხო, ის იდეა არ მოგწონდა შენ. აღარ მიღirdა. მამაჩემის ბევრი თხოვნა იყო ელემენტარული, რომ დაანებე ქალაქში სიარულს რა, თავი ეგეთ რაღაცებს თავი დაანებე, რუსთავში სტადი რაძგინა ისაკეთე. არ შეგზღუდავ, просто ქალაქში თავი დაანებე და მეც უკვე ხვდებოდი, რომ ეს უაზრობა იყო, ეს ქალაქში ესეთი რაღაცების კეთება რა. და მაგიტო ყველანაირად ჩამოვშორე და ჩამოვეცალე ქალაქში ეგეთ რაღაცების კეთებას. ანუ მაგ გადაცემებზე რომ ლაპარაკობდი, ჩვენც ანუ რამე ის ხონდა რომ ანუ შენც უნდა მონაწილეობა მიიღო. იყო რაღაცები, მაგრამ ბოლომდე მაინც მე არ ვეთანხმებოდი, მაგიტო რომ ქალაქში აღარ მიდოდა. აქცენტი ქონდა იმას, რომ ქალაქში უნდა ყოფილიყო ეს ყველაფერი, ქალაქში უნდა ყოფილიყო ძირითადად რა. ძირითადად ქალაქში მდგომარეობაში უნდა ყოფილიყო ეს ყველაფერი. იყო ტრეკზეც რამოდენიმე რაღაცა ვიდეოები გადავიღეთ ის ის, მაგრამ უფრო აქცენტი იყო ქალაქში. E34 ყავდა M-ი. ის ვიდეოში რაცაა და ერთი ყავდა კიდე შავი? 140 ყავდა 6 7 0 AM. 7 და ხო რა. 7 0 AM ეგეც ძალიან შუეთი იყო. ხო. მაგრამ და კიდე სხვა E34 AM-იც ყავდა. 0 რო ქონდა ნომერი. ეგეც არა მომდენ ვიდეოში. გიოსანო ის იყო ხო, რა ქვია, BMW-ში თავიდან ბოლომდე. სერიოზულად. ხო, მაგრამ Mercedes-ი წავდა ეგ. იცოდა მანქანის ფასი, ხა 140 კუზავ მეც მაგრამ მომწონდა. მე მეკითხა, შენ მოგწონს 140? 140 კუზავ მაგრამ მომწონს. კი, 140 კუზავ მომწონს და ძველი CL-ი მომწონს, 215 კუზავო თუ სწორად მახსოვს რა, ორკარიანები რო არის. ეგ ორი მოდელი მომწონს მაგრამ. მე დიდი სიამოვნებით ვიყოლიებდი. 140 განსაკუთრებით. ეგაა Mercedes-ები, რომელსაც იყოლიებდი. შენ 140 განსაკუთრებით ვიყოლიებდი რა. მე შეთე სერია ხომ ყავდა, იმასაც გვერდზე მიუყენებდი რა. ეპოქა არის ერთი რა. არა, შე 140 კუზავო მართლა სერიოზული მოდელია. ეს მაგრამ ერთ-ერთი პირველია რა. ე G-კლასი არ გეოსება? აა. ანუ G-კლასი ისე არაფასებს. ეგა ნავაროჩენი ვილისია იმენ. G-კლასი აი, G-კლასი როგორი თემა იცი, უაზროდ გაბაზრებულია. ძალიან დიდი თანხა, ძალიან დიდი თანხა ღირს და საქართველოში ვისაც ყავს 80% ყავს პროსტა რომ გადაადგილდეს და არა ის რომ თაში იაროს რა. თავის დანიშნულება. G-კლასის დანიშნულება თაში, თაში იარო, G-კლასი ეგ არის რომ თაში იარო, ცუდ გზაზე არა, თაში იარო, რაღაცა სასწაული გზებზე იარო და არა ქალაქში იგორაო რა და ეგა რომ სახელი აქ ისე განთქმული რომ კი ბატონო. ანუ უფრო აქსესუარი არის ვიდრე ისა. სამარიაჟო თემა არის რა. და გადაუხვი ეგზიდან ბაზარი ძალიან მაგარი მანქანა ქალაქში იარე ტრასაზე მით უმეტეს რომ მიდიხარ დამღლელია ძალიან რა მივლია რამოდენმე ჯეკლასე თბილისთან ბათუმში და ძალიან დაღლილია კი ეგ ახალში წეგრია და ზოში წეგრია ზიდან როგორც გადაუხვე ბაზარი არა ძალიან მაგარი მანქანაა მაგრამ ვისაც ყავს უმეტესობას ქალაქში სასიარულოდ ყავს რა ჩვენი პარტნიორი და მხარდამჭერი სუპერაპი რომელიც უნდა გადმოვიწეროთ აპლიკაცია შვენიერი წინა ვიდეოებში გაგაცანით საწვავის ფასები სადრა ფასია ყველა სეგმენტურად დაყოფილი რეგულარი პრემიუმი სუპერი გაზი დიზელი ყველაფერი ბილეთები სხვადასხვა ივენთები კონცერტები ყველაფერი ამ აპლიკაციაში არის აბსოლუტურად ერთად გაერთიანებული შეგიძლიათ გადმოწეროთ და თქვენ თვითონ დაათვალიეროთ ეს ძალიან კარგი აპლიკაცია სუპერაპი ჩვენი გადაცემის მხარდამჭერი
ეხა შენას თქვი, ეგ იყო შენი დაწყისი კარიერა შუამდე, სადღაც თუნდაც ის არაოფიციალური გონკაობები, ტრეკები, რაღაცეები და უკვე ცოტა მერე რაც აი ეს 60-ის თემა შემოდის და ემის. მე გადადიხარ ცოტა უკვე ავტობანისკე, ხო? არა, ავტობანი სულ იყო. მე რო ის 76 რო გავყიდე 2-3 ის. მე რე ვიყიდე M3. ხო. რომელი? 76. ოღონდ 3-დან 0 იყო ევროპული 286 ხენიზალიანი. მაგით დავიწყე უკვე ზანოსები, რაღაცა თელიამები, რიყეზე გონკაობები, რაღაცა მოშნათ რაღაცეები რა. მაგითი ბანზე ესე არ გავსულვარ. მე დიღმის ტრასა იყო კიდე პოპულარული, ესე დადგომების პონჩი, ხო? მაგ დროს კიდე უფრო ნაკლებად იყო რა. და ის 4-კარიანი 76 M3 რო ვიყიდე უკვე 3-2 ევროპული რა. იმითი უკვე ყველგან დავდიოდი ბანზეც, დიღომშიც, რა ყველგან ვაფშე რა. ანუ ბანის თემა და ეს უკვე დრაგაობის თემა როდის შემოდის? პოპულარული როდის ხდება? აი მაგე 4-კარიანი 26 დროს და ვის უდგებოდი ხოლმე? ყველას. აი ხოდებ რა იყო ზირითადად? Ну ნებისმიერი მანქანა რა, ვიცი პოპულარული რა იყო მაშინ? Mercedes-ები? Mercedes-ები, Opel-ები, კალიბრები, ტურბინიანები რა. კალიბრები და ესენი გიდგებოდნენ მაღაზე? ხა, აი იყო რამოდენიმე ვინც აკეთებდა კალიბრატორს. Mercedes-ები რომლები იყვნენ? აი ვინც 26-ზე გიდგებოდა მანდ 5 და 5 E-კლასები. 210. 210. 210, ხო. რა შვებოდი მაღასთან? გააჩინა როგორ მდგომარეობაში იყო ის Mercedes-ის. ხო? იმასაც უკეთებენ მაგას. ან სისვეჟის პონჩი რა, ქარხულად როგორი მოხმა, როგორი მდგომარეობა იყო, კარგი იყო, მაგას ხარ იყო. ამაზე რადიოდა. 26-ის მერე რაზე გადადიხარ? 26-ის მერე ყავდა მარჯვენა როლიანი E46 2-5. ცოტა ხან იმით ვიგო. არა, E26-ის ყველაზე მთავარი E26-ის მუღამი არის რომ ის M3-ის ძრავი სამჯერ გავაფუჭე. ისტუკებოდა და მაშინ ლომამაც იყიდა M5, E34 სულ Mercedes-ები ყავდა ლომაც და უცებ თევზაძე მაყიდინა E34 რა და საბურთალოზე იყიდა და დიღმის ტრასაზე სიჩქარე აერია. ჩააგდა კლაპნები გააფუჭა და ერთსაც ნაყიდი მანქანა გააფუჭა რა და მეც მოტორი ერთ სამჯერ გავაფუჭე. ლომამაც სამჯერ გავაფუჭე. რავი, კლადიში ისტუკებოდა, რა ვიცი რა. მაგე 26-ზე? 26-ზე სამჯერ დაუსტუკე ძრავი. და ბოლოს პორშენი გავაფუჭდა. და მთლიანი ძრავი ამოვიღე, გავყიდე. $1500-ად გავყიდე მაშინ ეს M3 ძრავი. $1000-ად ვიყიდე 4-4 8-ცილინდრიანი და ვანუსიანი თუ? უანუსო და ჩავდგია მე $26-ში. $1500-ში გამომიდა ხელობაც, ნაწილიც, ზეთიც, ყველაფერი ვახოდე ვარ შევიდა. და ბიჭო გამოვიდა 26-ს M3-ია ყველაფერი და ძრავიდეს 4-4 რა. უშომდა ბაჩი. უშომდა ბაჩიმ დაიწყეს ეგ პროექტი. просто имат дро არ ქონდა თვითონ აკეთებდნენ რა შაბათკვირას ისვენებდნენ და ორი დღე მუშაობდნენ და მე ხელოსანთან მივიყვანე იმათ უშოზა ბაჩი ქონდა ჩამოტანილი ეს ლაპები და რაღაცები გამზადებული რა მიუტანე მეთქე ესეთები გამიკეთეთ და ყველაფერი კოპია გავაკეთე და ჩავდგე და დავქოქე რა ანუ იმათმა დაიშეს პირველი მე არ ჩამედგარო ხელოსნებს გავაკეთე პირველი მე დავქოქე იმათმა რა თორე პირველი მაგათმა დაიწყეს просто დროის უქონლობის გამო მე დავასწარე დაქოქვა რა და ყველა დამცინოდა რომ რა M3-ის ძრავი ამოიღე და 4-4 ჩადე და ეგეთ რაღაცები და აი მან დიწყება მაგ მანქანებს მთელი მუღამი მაგ მოტორის ჩადები. აბა. იმ ხელა სხვაობა ქონდა M3-თან შედარებით ძალა. ხო, ნიუტონის სტორის ხარზე, ხო? აზრი არ ქონდა რომელს ჩქარაში ქონდა, რა აი. მაგრამ იდიოდა. ძალიან მაგრამ იდიოდა. M3-ზე ჩქარი გამოვიდა რეალურად. ყველა M3-ს ვასწრებდი, ერთ-ერთი ვერ ვასწრებდი იმას, დიმ ნომრებზე რო იყო 56 M3, მაგასთან ერთნაირად დავდიოდი რა. ხა ის ახალი თაობა იყო თან. ხო, მამთან ისიც გაკეთებული იყო რა, დანარჩენს უმეტესობას ვასწრებდი რა. 200-ათებსაც ასწრებდი სვეჟებსაც? ო, ის მახსოვს, თელავში არის დრაგი არის რა და გამოში მაშინ დრაგი იყო, ყველა მანქანა შლიდით, მარტო რული და რეჩაკით რომ იდიოდი რა და თელავშია დრაგი, ჩავედით, დაშლი მყავს ეს მანქანა სულ და ჩამოვიდა გოგა თოლორაია და 210 იყავს 6.0 AMG რა და ძალიან ჭკარი მანქანაა ის აი ვაფშე რომ ხო ვაფშე რომ არაფერ შუაში არ არის ჩემ მანქანას ან მოხვდით ერთ და იგივე კლასში რა და გამიტყე ხა თელავში რომ წახვალ წასაგებად ხარ წახვალ მოსაგებად მიდიხარ რა და მოხვდით ერთად და გოგა დამცინის რომ გააჩერო შენი მანქანა გააჩერეო ჩემი მანქანით გამოდიო რა და ორი გამოდივართო პირველ მეორე ადგილი ჩვენ გავინაცლებ და მესამეზე შენ გადიოდო მეთქი ბიჭო Mercedes-ით გამოვიდე ისეთ მესამეზე გავიდე მეთქი რა პონტია და გამოვალ მეთქი ამ მანქანით და რაც იქნება იქნება რა და
კენჭის ყრაზე პირველივე დადგომაზე მე და გოგა შევხვდით ერთმანეთს. Და მაგრა გამიიყდა რა პონდი ამხელა. უეჭველი იცი წააგებ. ო უეჭველი უნდა წავაგო, არ არსებობს იმას, ვერაფრით ვერ გავასწრებ, რაც არ უნდა გავაკეთო, ძალიან ჩქარი მანქანა ყავს. ძალიან ჩქარი მანქანა ყავს რა და გოგასაც გაუტყდა, ეხა ძმაკაცები ვართ მაინც რაღაცა და მოდიო რაღაცა ვიჩალიჩოთ და ისევ ხენით ეს ისინი ჩავაბრუნეთ და ვითომ არ ამოგვიღია რა. ამოვიღეთ მერ და მოვხვდით ისე რომ ცალ-ცალკე გავიჩდეთ სხვა კლეტკაში მოვხვდეთ სხვა და სხვა ტიპებს ის დადის ყველა სასტრებს მე აქედანაც დავდივარ ყველა სასტრებს და საბოლოო ჯამში ფინალია თქვენი ჩვენი და იქ საფარი იყო ასფალტი არ იყო ხრეშისავით იყო რა ძველი თელავის აეროპორტი იყო და ძალიან მაგრა ბუქსაობდა მანქანა რა და მე ასე თუ ისე ისე ვძრავდი მექანიკა იყო მე თონ ვარეგულირებდი როგორ დამეძრავ არ მებუქსავა რა და ის კიდე იმდენი ნიუტონი ქონდა რომ ყდებოდა ბუქსაობით ძალიან მაგრა ბუქსაობდა და ეგ იყო იმის შანსი რომ მომეგო რა. სანამ ის იბუქსავდა და მე გავარბოდი და მოდიოდა, მაგრამ ადგილი არ ყოფნინდა რომ შეესრო რა და შევხვდით ბოლო-ბოლო პირველ მეორე ადგილზე ვართ უკვე რა. დავძარით, მაგრამ მე მაგრა დავძარია და ის მოკვდა ბუქსავები ჩამორჩა უკან და გავიარე პირველი მოუგე და გოგა მაგრა აიჭრა, ძალიან გაბრაზდა რა, ის მაგრა რანაირატო ხო? ტეხავს მაგრა რა და მეორე დადგომაზეც უკან ბაგაჟნიკში ჩაყარეს რაღაცები. წონა დაუმატეს რომ მოეჭიდოს რა და დავძარით ისე მოკვდა ბუქსავებით გავიქეცი. ფინიშ ხაზი ხო გადავკვეთდა. სარკეში უყურებ როგორ მოდის, იცი? აი როგორ ერთ მეთქე ლიჟბი გადავკვეთო ხაზი რომ არ შემასწროს რა და გავიარეთ ხაზი გავიარეთ და არ გავაჩერე. მაინტერესებდა რა სიჩქარეზე დამეწეოდა რა. ხაზი რო გავიარე ერთ 10 მეტრში ისეთი გამიარა ისეთი გამიარა რომ მა ეს რო შევასწარე გოგა აბა კარგად ზანდებოდეთ მეთქი მესამე ადგილზე შენ გადი მეთქი და მაგრა გაუტყე ანუ მოიგეო ეგ ის მოვიგე მოვიგე და მაგრა გაუტყე იასნიახ გაგიტყდებ აბა რა აი ესეთი მანქანით მიდიხარ და რაღაცა ბიჭო 6-დან 0 ძალიან იშვიათია რა კი ძალიან იშვიათი მოდელი ყავდა და მაგრამ უგე და ისეთი გაბრაზდა, ისეთი გაბრაზდა, ყოველ მაგ ისტორიას რომ ვახსენებ ხოლმე, მაგინებს ხოლმე და გადის. ანუ ესე იგი 4 და 4 შადგომ მაგრა გაამართა. ზან, აი მაგ 4 და 4 ვიკაიფე თუ რამე ვიკაიფე მაგ მანქანით. რამე ქონდა ზრავზე თუ გაკეთებული? არაფერი ვაფშე. ქარხული ცხენი ქონდა? 4 და 4 იყო, პროსტა დიდი ნიუტონი ქონდა და აი მაგ მატორით უფრო ვიკაიფე, ვიდრე დანარჩენი ემებით და მთელი ამებით რა. მერე რა რაზე გადადიხარ? მერე გადავედი იმაზე მარჯვენა რულიანზე. მე აი არ ითვლებოდა. ხო, მერე 46M3. 46M3. ვერცხლისფერი რომ ყავდა, მერე 60M5. მე 60M5 უკვე. ეგ არის 2010 მერე მე ხო? 2014-ში მყავდა M3. M3. 46. მერე მყავდა M5. 2016-16 თუ 15. ამ ეს მასკუჩასთან დადგომები როდის წება? ევაგდოთ ესეც, მიდი. ფელავში ზოლი. დაგაიმოვი. ეს არის და პიანტი პიანზე. მოდი რა ვთქვა. დას სოროკი, ხო დაუშვა. ხელი როგორ გადახვიანა. სადეკი? სოროკი. დაჩვერიგები. უცებ გაიშთა ძემა. წონას დაიდებ? რატო დავიდებ, ძმო? მე იმიტომ რომ ლახანკაში კიდევს ბატორი. კედლები გაქვს, კამი გაქვს მარტო. სადმე არ არის? მე მყავს 109 და 4 და 3. შენ ყავს? არა, არის არ მოკავ. დევიანოსტა. მე არის ნორმოზული ვიზაო, მაშინ გავა. შენ ნიტი გამოხვალ რომ მე ჩემი მანქანა. წონა, დაი, ხო გინდა 296 გენიზალიანი. აი, ემით გამოვა. ბიჭო, მიდიხარ ემით ავტობანზე, ხო აგა ჩავასხოთ ბენზინი ჩემთან და წავალეთ და იმოთ. გამო, წავალ. არა მოთხოვე. გავედი ბენზინი, გავედი თაგერარი მანქანა. სადარი ემი, ემი სადარი. აი, აი, გადაიღე კარგად, აი, დგას ემი, მოსკვიჩას აკრავს ეს. არავზადნო, მე ვიძახი წამო ბენზინი ჩავა. გაზე არ ამაკო თუ რაღაცა. ფული იყო თითქმის რა. აი 46-დან აი ის ვიდეო კაცო 10 წლისიანდელია იქ რო დგახართ იმის კარტინგების წინ დიღომში. ხო, აი ეგ მანქანა რა მანქანითაც უდგები Mercedes-ი. 46-დან უდგები? აი ეგ მანქანა ვიყიდე მერე მე. აი, მანქანა არ არის შენ. ეგ მაგრო შენ მანქანა არ იყო, მაგაც მანქანა იყო, მერე ვიყიდე. შენ უდგები, ესე იგი M3-ით 46 343 ცხენია. აა 333 იყო ამერიკული მოდელი იყო. აა 333. და მასკუჩა გიგება 190, 4 და 3 აქვს ჩადგმული. ხო, როგორ 280 ცხენი, 279 ცხენი. 4 და 3. ან 4 და 3 სულ ჩხუ ქონდა ჩხუბი რო შენი 4 და 3 არ არის და 5-0 გიდევ და სულ მაღაზე იყო ჩხუბი რო ხავებდი შენ. ხო, რა ვიზუალურია ხო? ჩემთვის ერთ და იგივეა და აქ რაღაც დეტალები რაც თვითონ ეცი. აი 4 და 3-ს აქვს 280 და იმას აქვს 306 5-დან 0-ს. ხო და აი ეგ ცნობილი ვიდეოა დღესაც და შეგვიძლია ნახო და. მანდ მე წახვედი თქვენ, დადექით, მე კიდე ვიდეო არის, შედეგები უკვე იძახით რა. მაგის მე იწება უკვე სულ ჩინდაობა. მე მაგ ვიდეოზე ვიძახი. მაგ ვიდეოზე პატრონმა რა მიკრა? რაო.
ბიჭო, ეს მანქანა სადა რითიც ვარ რა, 46-ი ჩაბურული არის შუშები, მაგნუს უკვე ჩაბურული არ შეიძლებოდა რა და ხო დგები და სარკეში ვიყურები რაღაც მანქანა შკოდა გვაზის ტრაგზე, სადაც მივდივარ, ყველგან მოყვება რა და ხმას არ იღებს, ეთყობა ვიღაცა შვენიანია და გადაღების პონჩა რაღაცა აინტერესებს რა. ერთი 10 დადგომა დავდექით, 10-ვე დავდივართ ერთნაირად იმენა, ვაფშე ერთნაირად. ხო, იმენა ერთნაირად დავდივართ რა და უცებ რაღაც მომენტში 10 დადგომის მერე მიგალკები აინთო და BMW გადააყენეო. Mercedes-ს ხო ერთად მოვდივართ რა და წინ მივდივარ უკან მას ყიჩა მომყვება რა და Mercedes-ი გაიწიეო და BMW გადააყენეო და მე მომადგენე. არა და 10-ვე და ნახე. ხო და Mercedes-ის ისეთ თემას სტოძივინოს და მაგდროსო 190 ისეთი პონტი არასაგაზაოა და რაღაც სხვა თემა იყო და BMW ხოჩი იყო და ისო ჩოლები მანქანა არაფერი არ უნდაო და გადააყენეო და მე იქ მიქნეს ჩე ჯარი მანდა პროგესართობა თანი შუშები ჩაბურო ხო არ შეიძლება ეს დაგიმატეს ეგეც დამიმატეს და რაღაცა ნაცნობები და თხოვნი და რაღაცეებით რაღაცა ჯარიმა დამიწერეს და შუშებიც ავაძრეთ რა რაღაცაა გვაპატა და კარგე რა მართლაც მოწმობა არაზუსა დამიკარგე ყოველთვის რაც არ უნდა დამერღვია, ყოველთვის პატრულთან ვიყავი, ეხლაც ესება რომ კეთილ განწყობილი რა. არა უზრდელურად და აი რატო უნდა დაელაპარაკო, დარღვეულია, ხო დაარღვიე, ხო დაგინახა დაარღვიე, ხო? აი აგრესიულად რო დაელაპარაკები და ცუდა დაელაპარაკები და ისავარ და ესავა იმას დაურეკავ. რა შედეგს მიიღებ? ხო უფრო ცუდ შედეგს. დააღიზიანე პირიქით. იასნია და დაელაპარაკე თბილისი თქვით, დარღვეული გაქვს, ხო? ბოდიში მოუხადე. რაღაც ისეთი დაელაპარაკე რომ არ გააღიზიანო. ან გაპატიებს თუ არ გაპატიებს და დარღვეული გაქვს და მიიღე ის რაც შენ დაარღვიე ის ჯარიმა. ყოველთვის ესევა რომ დავარღვიე, კი ბატონო, დავარღვიე, კი ბატონო, ბოდიში ვერ დაგინახე, სპეციალურად არ გამიკეთები რომ შენ თვალწინ გავაკეთო ეგეთი რაღაცა. ვარ დამნაშავე, დამიწერე, თუ მაპატიებ ან სხვა ჯარიმას დამიწერე, არა 200 ლარიანს და 100 ლარიანს, დიდ მადლობას მოგიხდი. და ესე ვარ ხოლმე ხშირად გაუშვივართ, ხშირად ნაკლები ჯარიმა დაუწერიათ, ხშირად დაუწერია ის, რაც დამირღვევია, კი ბატონო, სიმართლეა და ვეთანხმები მაგას. ეგ მიდგომაჯობია ვიდრე აგრესია რა. არასდროს არ იქნება აგრესია, კარგი. ეს 4 და 4 რო ჩავდგი, ძმაკაც გავატარე მანქანა 31 დეკემბერია. დამადგა ძმაკაცი რო გეხვეწები გოგოებთან ერთად თორემ და მათხოვე შენი მანქანაო და უარ ყოველას ვატოზლებდი მანქანა, თურმე პრავა არა. მივეცი მანქანა წავიდა რაღაცა იზანოს რაღაც თელევ თელი თურმე 100-მეთაური 20-მეთაური ყველა ერთად არის სადღაც შეკრებილი ლაპარაკობენ და ეს მიდის და მანქანი ძანოსობს რა და ჩემი მეგობარი არის არ დავასახელებ ხე პატრული არის მირეკავს რომ გიო შენი მანქანა გავაჩერეთო ესე და ეს ბიჭი არისო და გეხვეწებიო და ურეკეო და უთხარი რომ დაწყნარდესო და მე მოვაგვარებო რა ვიცი ვინც ხარ რაც ხარ და მოვაგვარებ პროსტა ის გააჩუმევ ბევრს ლაპარაკობსო რა ურეკავ ბიჭო რა ხდება? მაცადეო დავრეკავ ისავ ესო და მირეკავს გეხვეწებიო გთხოვო გააჩუე პროსტა ხმა არ მოიღოს მე მოაგوارებ ჩემ ანაპარნიკთან რა და ვერ გავაჩერე ტიპი იმენა შეეყრა მთელი საქართველოს აცია და წაიყარეს მაგარა საჯარიმოზე გააჩერეს 31 დეკემბერია სასმელს მიარცო სიგარეტს მიარვეწევი და არაფრით არ ვკაიფობ ერთ-ერთი кайფია მანქანა ჩემი და ახალ წელს უმანქანოდ დარჩენათ ეხავს მაგრად რა ახალ წელს შაპანი ოც ეჩი არ შეჭაჭე რა ყოველთვის ახალ წელს გამოდიოდ და ბიჭები ეს ჩვენ ვინც ვხავით მანქანებით ცარიელ ქალაქში მანქანით кайფობდით რა და ჩემი მანქანის გარეშე წაიყვანეს მანქანა საჯარიმოზე ეგრევე მივარდი რაღაც თელიამები და იმასო რაღაც ჯარიმები აქვს გადასახდელი 5000 რაღაცა ლარიო და სანამ ისო ჯარიმას არ გადაიხდის მანქანას არ გამოგატანთო მანქანას არ გამოგატანთო და მეთქი რა შუაშია ჩემი კუთვნილი მანქანა იმის ჯარიმები მე რა შუაში ვარ მეთქი რა და ანუ ისე არაფერ შუაში არა ვარ მაგრამ რახან იმ მანქანაზე იჯდა ცდილობდნენ რომ ამიქი ხო გადაეხადა და კაროჩე ახალ წელს დავრჩი უმანქანოთ დაგეშალა თელი 7 იანვრამდე დაკეტილი იყო არაფერი არ მუშაობდა და ვიღაც ნაცნობები და მთელი ამბებით 7 იანვარს მივედი, мама ჩემი ჩაერია და გადავიხადე ის ჩემი ჯარიმები, რაც იყო რომ უპრავოს გადავეცი მანქანა მთელი ამბები და გამოვიყვანე მანქანა რა. გასაგები. და დავრჩი ესე რა. იმიტომ რომ იმან აგაჩერდა. ო იმას დაურეკავ, ამას დაურეკავ და აგრესია და არასდროს არასდროს არ არის კარგი. ეგეთ არ ადამიანურად და ისინი სხვა ხო რა. ყოველთვის ელაპარაკე, სტილობიანად, ბოდიში მოუხადე. თავი დაუხარე მაპატია ბოდიში გაგიგებს გაგიგებს არა და მაინც დარღვეული გაქვს გეკუთნის და რატო უნდა დაურეკო ვიღაცებს იმ ვისაც ურეკავ იმასაც ყველას უხერხულ და უხერხულ შეაკენა აბა რა აბა რა თქო
აი მას უჩასთან ეს ტემპერი გავაგზავნა, ეგ 4 და 3 და 46 და მერე გადადიხართ უკვე ეს 60 და ისდგავს 5 და 5 კომპრესორს. მე რო არა, მე რო ეს 60 ჩავდგი. ჩავდგი კი არ რომ ყავდა ის მაგრამ შავი ზეზეზეფ ნომრებზე ხო? შავი მე რო ეს 65 ყავდა მაგდროს მასკუჩა ჯერ კომპრესორი არ ეყენა. და არის მაგის ვიდეოც რო ის უკომპრესორო არის და დავდექით და რა იმას რა აქვს? რა მაგდროს რა ვიყო? არ ვიცი, ანუ არ ვიცი რა ძრავი ქონდა. მე სულ მეგონა რომ არ ედო 4 და 3 და ედო სხვა ძრავი რა. შე რო ეს 60-ით იყავი ის მაინც კიდე იმ მაგარი იყო 90-ით და ან 4 და 3 და ან 5 დიანო. ხო, ან 5 და 5 არ ვიცი. და რა აზრი ქონდა? თვითონ აინტერესებდა რა გაგასწრეფო და ხო, მე დემეტრე მიზის მანქანაში საწყალის გარდაიცვალა და დემეტრე მიზის მანქანაში თვითონ მარტოა და რაღაცას ვეღადავები და მაშინ ვასწრებ და აი მაგის მერე უკვე აკომპრესორებს და მე როგორ გააკომპრესორებს? ხდება რომ აზრი აღარა აქვს უკვე ამ V10-თან და მდგავს კომპრესორს. რო აკომპრესორს მე როგორ შე აზრი აღარა აქვს. მერე ის გასწრებს სულ. ის აღარ დამდგარო არ, მაგრამ აზრიც აღარ ქონდა, იმიტომ რომ უკვე ძალიან ჩქარი. ხო, არა, 1300 კილო თუ რაღაცა და უკვე ძალიან ჩქარი იყო რა. შენი 1800 რაღაცა არის რა, ეს 60. მარა, შენ მაგროს მაგ 60-ს თუ დგები, მაგარ Mercedes-ებს. კი. სტოკებს. машин მაგ დროს ჩემ მანქანას ხონდა და CL-საც კიდე გეტყვი მოგიყვე მაგ ყველაფერს რა კაროჩე მაგ დროს იყო სამი მანქანა იყო ყველაზე ჩქარი ხო ყველანაირად გაკეთებული რა Mercedes-ები ყველაფერი გაკეთებული ქონათ იყო აბაშიძის იყო მიშა და დემეტრე მერე შემო მანქანები თქვი ხა ეკლასები იყო 5-5 კომპრესორები 211 ყველაფერი გაკეთებული კომის შკივები სადღაც 600 ხენზე იქნებოდნენ თუ ეგრეა მაგდო ჩემ მანქანას ჰაირის ფილტრები მეყენა სპორტული ჰაირის ფილტრები ქარხნყუჩი და წინა კატალიზატორები მქონდა ამოღებული უკანაცო კატალიზატორი მქონდა არ ვიცოდი მაშინ აჰა არ ვიცოდი პირველად ეგ მანქანა რო ვიყიდე დაუდექი ძმაკაც სკოტეს 5-5 კომპრესორზე სულ პირველად ვაფშე რა სულ ქარხნული რო იყო რა და პირველი დადგომა კარგად გავასწარი, მეორე დადგომა ნაკლებად გავასწარი, მესამე დადგომა მოვიდა და კაროჩე რაღაც მომში წინას დამიდა და კატალიზატორმა 5-5 კომპრესორი ყავდა. მესაც 5-5 კომპრესორი, ხო. და ძალიან მაგარი სული და პატარა როგორც მახსოვს აღარ შკივი თუ რაღაცა ქონდა. ნუ საერთო ჯამში სტოკი იყო რა. და ძალიან მაგარი კატალიზატორის სუნი დააყენა ჩემო მანქანამ და მივხვდი რომ გაჭედილი იყო და როგორ ვიყავით ხო რაც უფრო გაცხელდა უფრო დაერხა მანქანას ვეღარ მიდიოდა რა და მივხვდი რომ იქ პრობლემა ქონდა კატალიზატორში და წერეთელზე ელიავაზე ვცხოვრობ და ჩემს წინ უყურე პირდაპირ პროფილაქტიკას მთელი ღამე აი ესე გავათენე უყურებდი როდის გაიღებოდა ბოქსი რომ კატალიზატორი ამომეჭრა რა და ისევ და ისე ზამასკაში დაურჩი რომ რაპონჩი გამასო 5-5 კომპრესორმა მithumetas თითქმის სტანდარტმა რა და მთელი ღამე გავათენე აივანზე რომ მეყურებინო როდის გაიღებოდა ის როგორც გაიღო ჩავედი ამოვჭერი კატალიზატორი დაურეკე მეთქი კოტე წავედით და მე დაუდექი და გავასარი და მაგის მერე დაიწყო უკვე ამ ერთისკენ გავიწე მეორესკენ მესამესკენ ვასრებ ბერს გავასარი რა და ბოლო მივედი იქამდე რომ ამ რაღაც გაკეთებულსაც უნდა დაუდგე რა ნუ გაკეთებულება გამასწრეს რა შეიძლება ცხერებს მაგდროს შეიძლება მანქანა რომ გავსინჯე დინოზე სანამ დინოზე გავსინჯავდი ბიჭების მოთხოვნა იყო ეგ რო გაკეთებული გაგდა ესე ვერ უნდა დადიოდეს და მთელი ამები მანამდე ესე ბრმად დავდიოდი ხოძე იყო მანქანა საზომი ერთეული მქონდა იმაში დიღმის ტრასაზე რაღაც ბილბორდიდან ბილბორდამდე რა სიჩქარეს ავწევდი რა ვაჭერდი 80-ით და ბილბორდამდე მიდიოდი 240 240 თუ მიდიოდი მაგარ ჯანზე იყო თუ ნაკლები იყო რაღაც ჭირდა რა მაშინ ეგ იყო დრაგი არ იყო ეს საზომი ერთეული და იმის არ იყო არაფერი ხო ზომავდით ბილბორდიდან ბილბორდამდე რა სიჩქარით გავდი მაგი წლებოდით ხო როგორ ხოძე იყო მანქანა რა და ეგრე ზომავდა ბევლოს უკვე რომ მივხვდი რომ ეს მანქანა ჯანზე იყო და მართლა კარგად დადიოდა დინოზე რომ გავსინჯე 454 ცხენზალ ქონდა საბურავზე ხო ეგრე ზრავზე რამდენი გამოდიოდა ზრავზე გამოდიოდა 520 სადღაც რა ეგ იყო ანუ თუ უწერია ქარხნის 507 15 ცხენით მეტი ქონდა რა ეს იყო კატალიზატორი რომ ამოვიღე და სპორტული ფილტრები რომ ეყენა დანარჩენი პროგრამია ყველაფერი არაფერი უბრალოდ ჯამთელი ზრავი იყო კაი მდგომარეობაში იყო და შენი ფეხი ну ხო კარგად ადგავს კი ბატონო სწორ ადგილას დაჭერა და სწორ ადგილას სიჩქარეს გადართვა რა. მე რა უკვე ამ ორმა Mercedes-ს რო დაუდექი, უკვე გამასტრესა. ხო და შენ გაქვს 520 და იმათ აქვს 600. 580. რამდენი ქონდა მაშინაც ეგ არ ვიცოდი. თუ კარგადაა გაკეთებული, მე როგორც ვიცი, ხო, გაკეთებული იყო, კი და ბევრად ძლიერი იყო, მაგრამ მაგათი პრობლემა ის იყო, რომ გაგრილების სისტემა ეხლა რო აქვს დღეს გაკეთებული 5-5 კომპრესორს. ხო. მაშინ არ ქონდა. ჰაერზე ქონდა ჩაულებრები. მაგდროს ქონოდა თეთრი მოდელი გაგრილება, რაც ეხლა ძალიან მაგრა გამასტრებდნენ.
ერთ-ერთ მანქანაზე მიშას რა 505 ცხენიზალა ქონდა საბურავზე ვიდეო არის რო უდგები გამირბის და სიჩქარეზე ვეწევი რო უდა ჩაუვარო რა გასუშებს და ჩერდება ეგ ცხელდებოდა და მაგიტო კანა ის რო 505 დავეციე და ვასწრებ რა გაგრილები სისტემა არ ქონდა წესი არ და მაღალ სიჩქარეზე გაცხელდა და კომპრესორი გაცხელდა კომპრესორს გითიშავ და კომპრესორად მიდიხარ და დავიწყე დაწევა და რომ მივხვდა რომ ვეწეოდი გაზ გაუშვა რა იასნია ნუ მოგებული გამოვიდა მაგრამ გაზ გაუშვა ან თემა რა არის ესე იგი S60 211 რო შევადარო სტოკის სტოკზე შე S60 ძალიან ასრებს აი ძალიან და ისინი მე აკეთებენ და შენ ფიზიკურად ვეღარ აკეთებ ატმოსფერული ატმოსფერულ ძრავს რა რაღაცას აკეთებ მაგრამ ძალიან უაზრო თანხაჯდება ხო ძალიან უაზრო თანხაჯდება მაგრამ და აი ეგ უაზრო თანხას რო დაახარჯო რამდენ ცხენზე ატიხარ მაქსიმუმ ეხა M6 600 ცხენიზალაზეა რა ატმოსფერული კოლექტორები შეცვლილია, დროსელები შეცვლილია, შკივები შეცვლილია, მთელი ვიხლოფე შეცვლილია, პროგრამა შეცვლილია. და ეგეთი მანქანა იმ შენიაზე დგასწრებს იმ გაკეთებულ. ეგეთი გასწრებს, ხო? ეგეთი გასწრებს. ერთადერთი CL-ი იყო 500 ცხენიზალიანი, 55 კომპრესორი. E-კლასი არის 476 ცხენი. ლომას 65 ყავდა, 65 ბიტურბო ყავდა. მაგას არ მომაქვს ვიდეო ის გაგრილების სისტემა ვითომ დავაჰაერე თუ წყალი შევცვალე თუ რაღაცა და დაჰაერებული არ იყო წესიერი და ჰაერი არა ლომას გაგრილება არ ქონდა მაშინის ჩემი M5 არ იყო სხვის M5 დაუდექი ლომას რა და თვითონ იმაში კომპრესორები სადაც გრილდება დაჰაერეს ვერ დაჰაერეს წორა და წყალი ჰაერი იყო შიგნით და ვერ გრილდებოდა ტურბო რო დაუბერავდა ცხელ ჰაერს დაუბერავდა ვერ აგრილებდა ცხელი ჰაერი შედიოდა სამესად ვერ დადიოდა ერთი ხუჯერ ექვჯერ დავდექით, სულ ვასწრებ რაღაც რაღაც თელემები და თვითონაც მივხვდა რომ რაღაცა პრობლემა აქვს და მაცადეო ცოტა ხანი ვიკატავებ და მე დავდგეთ რა და ის ვიდეო რაც დევს რომ ვასწრებ რაღაცა არის დაუჰაერებელი ხო არა გაცხელებულზე და მე ნახევარი საათი იარა გააგრილა და რომ დავდექით ერთი დადგომა წავიდა ეს ეგ ვიდეო არავის არ აქვს რა აა და ძალიან მაგრა გამახსო და მან მივხვდი ბიტურბო 612 ცხენი 500-ის წინა მან მივხვდით რომ გაგრილების სისტემას პრობლემა აქვს და მეორე დღეს მაგასთან გარაში ვიყავი და 8 ლიტრა წყალი დავამატეთ გაგრილების სისტემაში მე დავაჰაერე და მაგრა ვიჩალეჩე და მე Mercedes-ი გააკეთე და მაგიტო არის ეგ ვიდეო რომ 65-ზე M5-ით ვასწრებ ამ რეალურად სხვა იყო რა ან რეალობა არ არის ეგრე ხო ნუ ატმოსფერული VS კომპრესორი და ტურბინა და ეხა მანდ ვერაფერს ვერ იზავ გარდა იმისა თუ რაღაც კატასტროფა 63-ს რაც ეხება 63-ს ხო ატმოსფერული 211 ხო ვაფშე აზრი აქვს ისინი ძალიან ცუდი ისინი გაკეთებულები რო იყო მაინც ვასწრებ მაინც ასწრებთ აზრი არ ქონდა ამ ლაპარაკი არის 211-ის რესტაილინგში 62 რაც ჩადგეს 63 AMG რასაც ქვია არის 62 კუბატურა ატმოსფერული 514 ცხენი გარხმულობა 7 ცხენით მეტი აქვს იმას მაგრამ ის რო კეთდება S60 M5-თან აინც აზრი არ აქვს იმიტომ რომ ძრავი S60 M5-ის არის C-კლასსაც გავასწარი E-კლასის პროგრამით რო იყო 603 ხო მაგ ძრავს კი ბატონო E-კლასებს ყველას გავასწარი ჩემს მაკაც ჩემი ისიც თენგოც ჩემი ბავშვი ნათლია არის იმასაც 603 ყავდა E-კლასი კოლექტორები რაღაცები ვიჩალჩეთ გავადიდეთ გავაკეთეთ პროგრამა ისიც და მაინც ვასწარი მაინც გასწარს ხო აზრი არ ქონდა 603 ეგ ძრავი ვერ მოდის მოკლედ Mercedes-მა ვითომ სამართლიანად იმოქმედა რომ მანამდე თუ 5.5 კომპრესორი ეპა ეკრებოდა ატმოსფერულს მეც გავაკეთ მე შემიძლია მე ხო ატმოსფერულების ხანა იყო ხო და იშალიჩა ეგ შეხოთაშორის პირველი ძრავი რომელიც Mercedes-მა 0-დან აწყო. ის 5.5 კომპრესორი, M13, არის სტანდარტული 5.5-ის ბაზაზე შექმნილი. ხო და ეს გააკეთეს 0-დან იმენა AMG-მ და შედეგი ნახეთ რომ ვერაფერი ვერ უქნა S85-ს. ხო, სტანდარტზე ვერაფერი. მაგ გაკეთებულიც ვერაფერს ვერ შვება რა, ბევრად მაგრა კეთდება ეს 10 ცილინდრი. და შენზე იყოს უჭორები რომ რეალურად 500-ი არა მეტი აქვს და გაკეთება. არა, დინოზე ხო იყო. რა, ხო. რა უნდა გავუკეთო ატმოსფერულს? კოლექტორი მე არ მეყენა. არაფერი არ ქარხული ბაჩოკები მეყენა, ყველაფერი ქარხული შენ არ მოგწონს თან. სტანდარტი მაგარი ცუდი კოლექტორია. აი M6-ზე ვაყენია ეს ხამალის კოლექტორი სასწაულია. აჰა. სასწაული კოლექტორია. ანუ ეს S60 M5 და კომპრესორებს უდგებოდი, იქ CL-იც იყო, ნუ გაკეთებულები გასწრებდა, შენ სტოკებს ასწრებდი. სტოკებს ყველას ვასწრებ. აი რაღაც დონემდე გაკეთებულებსაც ვასწრებდი რა. აი იყო თემა რომ რაღაც პროგრამა ჩაწერეს, მე არ მითხრეს, ვითომ ისე მოვიდნენ წინა დღესო დაუდექი, გავასწარი და აი სუჩები შევცვალე და მოდი დავდგე და უწკებ გამზადებული მანქანით რომ მოდის რა. პროგრამით და რაღაც და რაღაც დონემდე ვასწრებდი რა. რაღაც დონემდე შკივს გააჩნია რამხელას დააპატარავებ და იმის მიხედვით იყო რა. მაგრამ S60 პლუსი ხო ისაა რომ მაღლებში მაგრამ მიდის, კარგად მიდის, ხო? სულ მიდის რა, ატმოსფერულია და რაც უფრო გააცხლებ უფრო მაგრამ მიდის რა. და მაგის პრობლემა არ აქვს და ის გააცხლებოდა, ჩავიდოდით ბანზე, დავდგებოდით, ერთ დადგომას გავივლიდით,
ორი კრუგი უდა მეკატავა რომ ის აგრილებდა. აა ხო. მე ისევ ერთხელ დავაჭერდი, გავივლიდით, ის გაცხელდებოდა ორი კრუგი ისევ კატაობა უდა გავაგრილო და ესედეს. კატასტროფა იყო, იმიტომ რომ არ იცოდნენ მაშინ ეს გაგრილების სისტემა დღეს რო აქვთ, მაშინ ეგ არ იყო ეგეთი გაგრილების სისტემა, არ იცოდნენ რომ ეგ უდა დაიყენებინა და ძალიან უაზრო ცხელდებოდა. სამრეცხაოზე მივიდოდნენ, წყალს მიასხავდნენ, გააგრილებდნენ, წამოვიდოდნენ და მაგითი აი რაღაც მხრივ შეგვიძლია ვთქვათ რომ თავდება შენი ეს აი თუნდაც ბანზე და ქალაქში გაზაობების თემა, აი მაგეს ამოცი რო გაკერაც გაყიდე და რაღაცა. მე იყო რამე კიდე დავდიოდი, მაგრამ მე კონკრეტულად ჩემ თავს აუკრძალე ბანზე გაზაობა დემეტრე და ლადორო ეგ იყო სადაც რო დაიუყნენ. მაგის მერე დავიფიცე რომ მეთქი მე ბანზე აღარ. ბანზე 6 შვილი მყავს. ხო. მე რაღაცა მომივიდეს 6 შვილი სად დავტოვო? ვის დავტოვო? 6 შვილის მამა. ხო, კი ბატონო და. პლუს კიდე ძალიან ბევრი ძმაკაცი დავკარგე ავარიაში, ძალიან უახლოებს ეს ზღან ჩამოთვალე უმეტესობა ჩემი ბავშვის ნათლიები იყვნენ. ხო. ვინც იყო რა და უახლოეს ადამიანები. უახლოეს ადამიანები და ეხავს რა. ძმად გარდაცვლილი მყავს მე. ხო. მეც რაღაცა მომივიდეს დედაჩემი და მამაჩემი ხო ვაფშე ძალიან ცუდ გმობებს შევარდებიან და პლუს ამდენი შვილი მყავს და აღარ არის, აღარც ვარ პატარა რო 99 წლის ვარ და აღარ არის ის დრო რო რაღაცა ვიღაცას უმტკიცო რა. ხო, გამოხვედი მაგ თემიდან. რუსთავში წამო რაც გინდა ვაკეთოთ. ხო. ტრეკზე შევიდეთ რაც გინდა ვაკეთოთ და ქალაქში გაზაობა უკვე უაზრობა არის. ყველანაირად ესე იგი შენი იმ რაღაც ახალგაზრდული სულის პონჩიც, მორალურად და ამბებიც მარტო როცა გამოდივარ ხოლმე ხანდახან მეც მაინც გადამეკეტება და რაღაცას მაინც მაიმუნობ ხოლმე. მაგრამ აკვირდები რა სიტუაციაა გარშემო. მაგრამ როგორ იცი 100 ჯერ რო გავზომავ და რა რო ახდება და სარკეებში და წინ და ასე შემდეგ. სულ აი სულ პატრულს ვეძებ. ხო. ყველგან პატრულს ვეძებ. რო რაღაცა ისე არ მოხდესო პატრულის თვალწინ რაღაცა გავაკეთო რომ მე დებილი ბავშვი არ დავდგე და ბოდიში ბიძია ვერ დაგინახე არ ვილაპარაკო რა სულ ყოველთვის პატრულს ვეძებ თან დავაჭირე ხო გავიარე ხო არაფერი არ არის მაინც ველოდები რომ სადღაც გამოჩნდება და დამაჭდება რომ იმიტომ ბევრჯერ ყოფილა ვაფშე რა არავინ არ არის ცარიელე და უცებს აიდარ გამოჩდი რა გინდა მეუბნები და თან დღეს მე მგონი უკვე აზრიც აღარა აქვს უაზრობა ძალიან ბევრი მანქანა აი ძალიან ძალიან ბევრი ყოველწოდ ზრდება თან ბევრი უცოდინი არის ბევრი ხო მართლაც მოწონა ძალიან მარტის დაიზეპირებ და იღებ ბევრი ხალბატონი ბევრი მამაკაცი უცოდინი არის და გამრავლდა რა, სულ ყველა ცონდა იყოს, მაინც გამრავლდა. აგერ ჭავჭავაძეზე ერთი ზოლია, წერეთელზე აგერ ცხოვრობდა. წერეთელზე აღარ არის, შემორჩა. წერეთელი დავთავარდა ყველანაირად, ევროპაში გიგონება თავი რომ გაჩერება 51-ში ერთხელ და მორჩა, ანუ ხალხსაც რომ მოუწოდოთ, რომ ანუ ვინც ახლა ახალგაზრდები არიან, ქალაქში და თუნდაც ბანზე აზრი აღარ აქვს ფიზიკურად რა. აი, შეძვერი გამოძვერი და რა მე. წინ ისევ საცობი დაგხვდება და აი არაფერი პროსტა ვისაც წეგან გაასწარი და რაღაცა უკეთე მე ესე უნდა უყურო. აი ხო და რა. იმის რამე დამტკიცება გინდა რომ შენზე ჩქარი ვარ. წადი რუსთავის ტრეკზე ან ლილოში ჩადი იქ და იქ დაუმტკიცე რომ მაგარი ხარ. ქალაქში არ დაუმტკიცო არავის, იმიტომ რომ ძალიან ცუდი რაღაცები მაგ გამოვლილი და ძალიან უაზრობებში ვარ გადარჩენილი. ღმერთს მადლობა კიდევ ერთხელ რომ ძალიან ცუდი ტოტალებში გადავრჩიდა, არც არავინ არ მომიკლავს ავარიით და მეც ცოცხალი ვარ რა. ღმერთს დიდი მადლობა მაგისთვის, რომ უფიქრდები ახლა ჩემი შვილები რომ მესდებიან 4 ბიჭი, 4 ბიჭი და 2 გოგო მყავს. აი გოგოები ხო მან ბიჭები ხო მანქანისკენ გაიწებიან, მთელი ცხოვრება მე მიყურებენ და იგივე რო აკეთონ ამათმა. აი ყოველთვის მახსენდა მამაჩემი სიტყვები, რას მეუბნებოდა და ახლა ვხვდები მე რას მეუბნებოდა და იმის გულში რა იყო. ხო, ხო, მაშინ და ეხლა ვარ როგორ იცი მაგ თემაზე რომ კატასტროფა არის რა იგივეს არ მივცემ უფლებას რომ რაც მე გამოვიარე ჩემო შვილებმა იგივე გააკეთონ ეგ არის სასწაული რაღაცა რა მე ვარ გადარჩენილი ღმერთისგან გადარჩენილი ვარ ისეთი ამბებში ვარ გავლილი რა ანუ ეს ლაპარაკი პროპაგანდა კი არა რა აუ შენ რომ იხსენებდი ხა იქ აუდიოდით ეგ ეგრე იყო შენ აფასებ რომ ეგ იყო არ იყო კარგი და რავი ადამიანი მიხოდი მაგ დასკვნამდე და რავი მეც ეგეთი ამბავში მოვყევი BMW-ს ლოგოთი პირდაპირ ბოძი და ანუ მეც იქ ისე ჩანს და ბევრი გადააობ ზოგი რაღაცა იმ არა მეც მაგრა გადარჩენილი ვარ რა მაგრა უაზროთ მოვიდა აი არაფრიდან გამომდინარე არაფრიდან და აი კიდე კაი რომ ბევრი ღვეც არიკეთებს ხო აი ღვედმა გადამარჩა თორე იქ ხო რომ ღვედი არ ყოფილიყო ალბათ მეც ვერა იმიტომ რომ
და BMW-ს ესე იგი კაი crash test-ებში პირადად მაგ როგორი აი ეგ უნდა იოცნებოს ხო ის დამივიყავი ჩვეულებრი იმას ნარინჯის ფესოსავი ხო იცი ვისოა აი ეგრე ვიყავი ზუსტად და მადლობა ღმერთს რომ ორ წავში გადავდიორ და ხდება მე ჩოქში ვიყავი ხო და არ შეიძლება და აზრი არ აქვს დღეს ქალაქში აი მართლა აზრი არ აქვს აგერ გიორგი სულავაც მაგას ამბავს და მაგაზრზეა და მეც მაგაზრზე ვარ და აი მაშინ რა ამიტომ ეს არ პროპაგანდა არა და პირიქით ეს ამბავი უნდა მოისმინოს ყველამ იმიტომ რომ იცოდეს რომ აზრი არა აქვს რა ვიცი ჩემი აზრი ეგეთია რა და გიოც მეთანხმება და აგერ აუგზალეო ჩემ თავსო და ავტობანზეც რა ავტობანზეც აზრი არა აქვს რატო იცი სამწუხაროდ არ არის ჯერგერთ ხوار შეიძლება და მანდაც ბევრი რაღაც შეიძლება მოხდეს რომ ვერ გათვლი და მეორე კიდე ხარისხი არ არის ჩვენი ავტომანის ისეთი ტალღები აქვს და იქო 300 მილი ხარ გადაფრინდები და რა შევიმე მარტივად გეტყვი რა ადრე ჩემ თავსო მაშინ როცა ავტობანზე დავდიოდი ადრე აუგზალე ჩემ თავს რომ აი თქვათ მივდივართ ზოლში რა მე მარცხნივ მარჯვნივ მდგავარ ის მარცხნივ რა წინ მანქანა მიდგას და მარჯვნიდან ასწრებ გაზ გაუშვი ფეხი ტეხავს ხო გასწრებული გააქვს და გაზ ფეხი გაუშვი ტეხავს რა პონჩი გაუშვი გაზ რა ნუ მარჯვნივ გზა გაქვს გადადი გაასწარი რა ხშირად ესე დავდიოდი არ ვაჩერებ დავდიოდი და ბევრჯერ მომხდა რომ იქით გადასვლაზე მანქანა დამხვდა და მართლა გადავრჩი ხო ჩემ თავს თავი დავანებო კაი მე იქ ვერ გადაჭიდა იქო კლავს რა ვინზის რაზის ბავშვები ზიან რაღა ვინზი არავინ არიცი და იმათ ხო ხოცავ 300-ით მიდიხარ ვინსეტაკები რო ეტაკებიო წარმოიდგინე ხა ჩემი შვილები რომ მიდიონ და მანქანა გააჩერო და ვიღაცამ გამოიარო და დაეჯახოს აბა ტრაგედიაა ხო საშინელებაა და ე მაგიდან გამომდინარე თქვი რომ მეთქი შო მე მარჯვნიდან აღარ გავალ რა იმდენჯერ გადავრჩი იქნა გასულოს და მეთქი შო და მერე დავიწყე ის რომ აქეთ ზოლში ვდგებოდი და თურამე იყო მერჩინა გაზისთვის ფეხი ამეშვა და მეტორმუზებინა მეთქვა რომ წავაგე ვიდრე იქიდან გავსულიყავი რა იყო ბევრჯერ ცარიელი გზა მაგრამ მაინც არ გავდიოდი ელემენტარული მიდიხარ მანქანით და სარკეში უყურებ რომ ვიღაცა ჩქარა მოდის რეაქცია გაქვს ავტომატური გადადიხარ იქეთ ხო ეგრე რომ გადმოსულიყო შო ერთის დაღუპულია მეორეს და შეიძლება მიიყო რომ კიდე სხვა ვიღაცები ხო? მერე რაღაც მომენტში რო დავიწყეთ ისევ გაზაობა და აი დამტკიცება რომ ეჩქარი რაღაცა დავიწყე ისევ აქ მარჯვნიდან გასვლა დავიწყე და სულ ვიძახთ მეთქი ცუდ რაღაცას ვაკეთებ არ უნდა გავაგზელო ეგრე მაგრამ რულთან რო ჯდები და გადიხარ გეკეტება უკვე ვაფშე გეკეტება რა იმისი არ იყოს ჯიფაუერით რო იქ ქუთაისში დავდექით საბურავები ეყენა მაქსიმალური სიჩქარე იყო 250 კმ/სთ იმის იქით საბურავი გათვლილი არის იმ ხელა ადრენალინი მივიღე იმ მანქანასთან დადგომის დროს მერცეს რო დაუდექი 353-ით მივდიოდი სპიდომეტრი 353-ს მაჩვენებდა და კიდე მივდიოდი რომ აი გავასტარი მეტი და უცებ აა თორო სად მიდიხარ საბურავი არ არის მაგდეს და ცივად დავაჭინე ტორმუსს რომ აი არ გასკდეს და უცებ აი ეგე დროს არ გაინტერესებს არაფერი რა გადაკეტილი ვეღარ საზღურავ გადაკეტილი გაგლიჯბი ვიღაცას გაასწრო რა და არასწორია აკრას მე რამოდენიმე პერიოდში ესე აქეთიგინდა რომ დავიწყე გასწრება დემეტრეს და ლადოს ავარია რომ მოხდა და დაიღუპნენ ბიჭები იმის მერე ვთქვი რომ შემდეგი შეიძლება მე ვიყო იქ სადაც ახტნენ იმ ტალღაზე ერთი 30 ჯერ მეც ამხტარი და თვითონაც ბევრჯერ იყო ამხტარი მაგრამ არაზრდა ერთი შეხედვით იცოდით და გამოსული ვიყო ვიცოდი და 10 ჯერ ავხტი მე 11 ჯერ ავხტები და პრობლემა არ იქნება მის მე 11 საბედისერო შეიძლება იყოს რა და შეიძლება შემდეგი მე უყოფილიყავი ხო და მაგეთო ვთქვი რომ შო რა ავტობანზე აღარავის მე აღარ უდგები ხარ ჩემზე ჩქარი წამო რუსთავში დამიტკიც და სხვათა შორის რა მე მგონი აი თქვენი გაჩერების მერე აღარც რავი მე აღარც ვიდეოები და აღარ მეგონი აღარ გგებია მე მაგის მერე გავჩერდი ვაფშე ვინც მირეკავენ მეთქი კარგად იყავით აღარ არაფერი რამე შეჯიბრი იქნება წამო იქ ვიგონკავოთ რა იქ დავომტკისოთ ერთმანეთს რომ ვინ უფრო მაგარია რუსთავში ბანზე და იმაში ქალაქში გაზაობით დამტკიცება უაზრობა არის რა მასკვიჩაზე თქვი რომ რაღაცა გამახსენდა მასკვიჩაზე ერთადერთი ყველაზე მაგრად წარეთ რაც უდევს ეს დიმა რო არის ჩვენი ძმაკაცი დიმ ნომრებს რო იყო M3 ერთადერთი იყო რომ მაგას ვერ გაასწრო დიმამ კარგად გაასწრო და ის სულ გულში უდევს რომ მე ხან ვასწრებდი ხან მასწრებ და ხან იმას პრობლემა ხო რაცა უჭიდაობდი ხო რა ხან ის იყო ხან ეს იყო დიმამ ისე გაასწრო და ისე ჩარჩა რომ ამან ვერ გაასწრო და სულ მაგას იძახს რომ ერთადერთი მანქანაო ხო რასაც ვერ გავასწარიო და სულ ეგ არის 190 ატმოსფერული უდოს მასკვიჩას და დიმას M66 M66 333 ცხენით კი ხო აჰა, ერთადერთი ეგა. ну, დიმას მანქანა ცოტა რაღაცა გაკეთებული იყო, ხიდი ქონდა ცოტა დამოკლებული რაღაც პროგრამა სხვა, ну, სხვა M-ებთან შედარებით ჩქარი იყო.
მაგრამ ნუ გაასწრო და სულ მაგ ეგუდებს მას ქუჩას რომ აი მაგას ვერ გავასწარიო რა თქმა უნდა. ჩემთან ხან მევასწარდი ხან ისაა სულ ჭიდაოდით კატა და მეგობრობა იმარჯვებდა რა. კატა თავგივით ვიყავით სულ ერთმანეთს ჭამდით რა. გასაგებია. ეხლა გადავიდეთ უკვე შენ პროფესიულ ასე ვთქვა თემატიკაზე. რავი 10 წელზე მეტი გამოსვლა გაქვს უკვე, რაც მუშაობ მეტი, ხო? და ძირითადად ემები რა. Ну, хо, ემების, ну, ემბისფერი BMW. ხო. ეხა მოდი ერთი თემა ჩავკლათ და მე გადავიდეთ უკვე მოდელებზე და რაღაცაზე. აი, სულავა ძალიან მაგარია, ყველა მიცის და აღიარებს, მე არავინ არ მინახია, რომ შენთან რამე ვინმე პრეტენზია ან პრობლემა ქონდეს, მაგრამ იძახიან, რომ აი სულავა მუშაობს და ორიგინალი ნაწილებით გერმეტიკზე პრაკალტკას არ სვავს, რაღაცა. აი, მაგ თემას შენ როგორ უყურებ, რატო ხდება ხოლმე ეგრე რა? ხარისხიან, ნაწილს გერმეტიკი არ ჭირდება რა. იმიტომ რომ დააყენო და არ გაუშვოს. უხარის ხონაწილს კი ბატონო ჭირდება გერმეტიკი. რა ჩვენ არ გაწყობს და არ გინდა. გაწყობს. გერმეტიკის როგორ არის შეიძლება ზედმეტი მოგივიდეს, წაუსვათ რომ დაიპრესება, შევიდეს, გაიწელოს, შევიდეს შიგნით გარეთ. გარეთ ხო გინახე რომ პრაკტიკას გარეთ ხო გერმეტიკი აქვს. იგივეა შიგნითაც ხო? ის რაღაც მომენტში მოწყდება, ჩავა ლაპას გაჭედა, ზეთი აღარ წავა და შო მოტორი გააფუჭედა. რატო? დააყენე წესერი ხარესხიანი და შო. შენ მომხრე ხარო? ხარჯი გაიწიოს მეტი, როცა აკეთებ ეგრე თავიდან ბოლომდე ძრავშლი და გასაშლელი ბოკებელი თუ აქვს, გასაშლელი ბოკებს და მეორე ენდობი პრაკლატკასაც და ყველაფერსაც რა. კი ბატონო. და ამ ბოლო პერიოდში ეს ორიგინალი ნაწილებიც სადღაც რაღაცა მაინც დაიწყეს ცუდი ხარისხის გამოშვება. ბაკები არის ორიგინალებშიც ხო? გიწევს არჩევა. ძალიან ბევრი შემოვიდა უკვე ვითომ ორიგინალია, ბირკა, ნომერი, ყველაფერი აქვს, მაგრამ აი, ჩინელები აყალბებენ მაგრაცა. მაგრამ აღარ არის. და აი, მაგაშიც უკვე ძალიან ავიჭერი. ქონია ხო შემთხვევა? ძალიან ბევრი უკვე, ძალიან ბევრი შემთხვევა. აჰა. ზოგი ის განასხვავა ორიგინალი და ჩინური ნაწილი. კი, ერთ თემამდეც გამიგია, აი, ერთი ერთი ისე არის შეფუთვა ყველა კოდი რაღაცა და აი, პატარა დეტალია ხოლმე, აი, ვინც მაგ ნაწილებზე ვინც საქმეობს, იმან იცის ხოლმე რა, რომ ანსხვავებს, რომ არა, ეს ორიგინალია და ეს არ არის რა, ხო. გადავიდეთ ახლა მაშინ დავიწყოთ ისტორიით და თავიდან შეიძლება წავდა პირველი E34. აი როგორც ისე აი შენი გულიდან წამოსული შეფასება თითოეულ მოდელზე რა, აი E34-ის M5 და თუ გინდა მაგასთან რა შეადარე, იცი? E34-ის M5 მაინც არის 6 ცილინდრიანი ძრავი ერთ ხაზზე განლაგებული, ხო? და მაგისი 40. სოროკი რასაც ეძახიან. აი როგორ აფასებ შენ აი რა მანქანებია ეგენი რა? M5 და სოროკი თუნდაც რა. ანუ M5 როგორი რაღაცა იცი? მაღალ ლაბორატორიაზე უნდა იყოს ძრავი, რომ რაღაცა ქნა და სოროკს დაბალზე აქვს ძალა და უფრო თავისუფლად და უფრო кайფობს სოროკით ვიდრე M5. M5-ს სულ რაღაცა მაღალ ლაბორატორი ჭირდება რა. და სოროკს არ ჭირდება მაგდენი წვალება, სულ ცეპლენიას უნდა წაარტყარო მაღალზე იყოს და ნუ ანუ რა რაღაც უხრევ შენ სოროკი გირჩევნია? გააჩნია რისთვის გინდა ხა რა. ელემენტარულ პატარა მონაკვეთებს დრიფტი რაღაც რაღაცა სოროკს უფრო მეტი ძალა აქვს ვიდრე M5-ს რა. M5-ს დიდი აბოროტი ჭირდება რა. თქვათ მე შეიძლება იმ სოროკით მეორეთი უფრო თავისუფლადია რო და M5-ით მეორეთი ვერია რო, იმიტომ რომ მოკლე მონაკვეთები იყოს და აბოროტი ძალიან დაგივარდეს და მოგიწევს პირველში ჩაგდება. აი ნიუტონი მაგას შვება რა. მაბრუნებელი ძალა, რაც უფრო მეტია, უფრო თავისუფლად აჩქარებს დაბალებას. ბატონო. და არსებობს რამოდენიმე ძალი E34-ის M5-ის, რომელსაც მაგ 6 ცილინდრიან ძრავს აქვს 400 ცხენი. ერთი ძალი არის ეგეთი და ცოტა უფრო 340 და 3-ზე მეტი აქვს რა არის რაღაც ვერსია მე მგონი. 3 და 8-ს რო აქვს, ხო? თუ არა აქვს. ხო. კაი, E29-ზე რო გადავიდეთ. E29-ის M5. აი, მაგას როგორ აფასებ შენ? E29-ის M5 ძალიან მაგარია. მან უკვე სოროქს ვეღარ შეადარებ. სოროქს ვეღარ. ისიც 8 ცილინდრია. კი ბატონო, და მაგასაც დიდი ნიუტონი 500 ნიუტონი აქვს, სულ გადმოხსოვს. კი, 400 ცხენი. კი ბატონო. და ძალიან ეგ მაგარია. აი მაგითი ყველანაირად იკაიფებ. თან ძრავი მაგარი გამძლე ძრავი არის რა. კი, ძალიან მაგარი გამძლე ძრავი არის. ანუ სოროკია გაკეთებული რა. შენ ადრე მითხარი მე რომ ესაო, ეგ მე მგონი მე ეგრე მაქვს E29-ის ეგ ძრავიო M5-ში არის. შეზღუდულია. შეზღუდულია და ისე აქ აი აკრა შესაძლებელი იყო რომ 600 ცხენი ქონდა E29-ის მაგ ძრავს. შეზღუდეს ყველანაირად, ძალიან ჩქარი იყო და ყველანაირად შეზღუდეს რა და სოროკის კოლექტორი უყენია გამშვები კოლექტორი ხიდან ხო. ანუ თეორიულად არის შანსი რომ გააკეთო ისე რომ კოლექტორი ძალიან ძალიან დიდი ცხენი ზალა ამოდის, გამშვები კოლექტორი რო იცვლება, ბევრი ცხენი ზალა ამოდის რა. ანუ E29-ის M5-ის ძრავს ეს კოდით რაც ეწება უყენია ჩვეულებრივი სოროკის კოლექტორი. გამშვები კოლექტორი. აჰა.
ძალიან შეზღუდული არის რა. ხო. შეგილია გამოცვალო და მე გააცვალო. არა, სამწუხაროდ ეგ მანქანები რაღაც, აი ზოგადად დუტპიცოცასაც ვეძახით ჩვენ. რაღაცა ისეთი პოპულარული და ისეთი ლეგენდა ვერ არის, აი ხარო E24-ის ფეტიშია, ხო? ხო და რატო? მე ხა ეგეც იმატებს უკვე პოპულარობა, მაგრამ ის ფასიც მაგრამ იმატებს. და ხდება პოპულარული რა. ხდება. იმიტომ რომ E24-ზე ხა სერიალი თევზაძის თევზაძემაც ძალიან გააპიარა, ძალიან გააპიარა. 10 მილიონი თუ რაღაც თევზო ბრაზილიელები და სოფლიოს წერტილი არა სადაც არ არის და არ არის წერტილი სადაც ხო რა თევზაძე და E24 არიციან, ხო მაგიტომაც, ხო. მაგანაც გააპიარა ძალიან მაგრად E24. და ამ ბოლ დროს სულ მაგ დავა რა, აი საძმაკაცოში და რაღაცა რომ მე ხა დიდი შეხება E24-დან არ მქონია, მაგრამ E29 ორი მყოლია და ვიცი რა. აი, აგერაც ჩვენ აუდიტორია გვესწრება ახლა, შენს ორი ყოლია, დუტიპიცოტიც იცი. აი, შენ როგორ უყურებ E34-დან, აი, დუტიპიცოტს BMW-ს გადასვლას ორ მანქანას რა. აი, გაუმჯობესება არის 29. E34 იყო უფრო აგრესიული მანქანა ვიზუალურადაც და სატარებლადაც რა. E29 აი ცოტა სხვანაირი თემა გაიჩნდა, არა ისე მოსფორმულებული რა. ჩქარი სედანი გაჩითეს, მეტი არაფერი რა, ხო რა. E34 ბევრად უფრო სპორტული ხასიათი ქონდა ვიდრე E29. ანუ შენ მაინც E34-ს განიხრები? როგორც მანქანა ჯობია E29-ს, ხო? მე მირჩევნია. მირჩევნია. ნი თუ იმ ამე E60-ს არაფერი არ მირჩევნია. ხო. კაი, ნახან ეგ არა, აი ტარების ხრი, კაი, ზრავსაც თავი რო გაანებო რა სატარებლად, ანუ E34 გირჩევნია, E29-ს. ხო, არჩი ყველაფერში გირჩევნია E34, E29-ს. ეგ მე ვაგებ ამ დავაში. არა და ბიჭო, E29 ძალიან მაგარია. E29-ს ჩარია კი ბატონო მამის, საკარებლად E34-ს მიტარებია და E29-ს მიტარებია. აი ძილია E29 რაღაც კონკრეტულად. რაღაცა უფრო დიდი არის და გაბერილი არის და რაღაც სხვა ეფექტი აქვს რა და E29-ს ის ეფექტი არ მოგწონს და მოგწონს E34-ის ეფექტი. აჰა, კაი ბატონო. ჩარი არის, მაგრამ საკარებლად ცოტა სხვა მუღამი აქვს რა. აჰა. მაგრამ უფრო რბილი რო არის და მდიდრული E29-ი. ო, ზოგში მოწონს, ზოგში მოწონს. მე ის მოწონს. E60 E60 ჩემთვის ყველაზე პირველი მანქანა არის. ყველაზე პირველი. აი რატო? აი ვაფშე სხვა ეფექტი აქვს, სხვა რაღაცა არის და. არა და ეგ ძალიან გაზრდილია ზომებში, ძალიან გრძელია. ძალიან მაგარი სატარებელია, აი ყველანაირად რო იმას განიჭებს, სიამონებას განიჭებს. ჩქარის გადართვა ხო ვაფშე პიზდეცია რა. ხო, აი ეგ კოლოფსე მგვითხარი ხ რა არის ეგ? ეგ არის SMG 2. 2. 3. 3. ხო. 1 ცეპლენი აქვს. ორი დისკი აქვს შიგნით. ხო. ერთ პლიტაში ორი დისკი აქვს. ხო. და გადის როგორც ორი თუ მაინც. რავი, ორი დისკი აქვს, ორი ცეპლენია. ორი ცეპლენია. და SMG 3 ქვია. კი ბატონო. ხო, და ეგ გარტყმას გვაძლევს ის, რომ ჩქარარ თავს. აა, ძალიან ჩქარავთ. ანუ ეგ არის რეალურად მექანიკა, გეტრაგის, წარმოებებია ეგეთი გეტრაგი და ამაზე დადგმული არის კომპიუტერი. რომელიც რაც თავს შერო აკეთებს ხელი და ფეხით, ის აკეთებს რობოტი. რობოტი აკეთებს. აი, ცოტა პრობლემა არის. არა, რატო? რატო და სწორი მოხმარება უნდა იყოს მაგის სისტემის რა, ეს საცობში როგორია რომ რანაირად მოიხმარო, არ უნდა გადაახურო. აი მაგალითად მექანიკი თოთადი ხარ საცობში და პირველით რომ ჩაგდებული გაქვს პირველში და ნახევრად რო გაქვს ეპლენეზე აშობული რომ მიდიხარ, მაგაც ხო ბუქსაობს. რამდენჯერ ყოფილა რომ სასაფლაოზე რაღაც ეს დღეებში მთელი ქალაქი რო სასაფლაოზე არის და გადაყენებული მანქანას დამწვარეს ეპლენის სუნი რა. ეგ რო არასწორად მოიხმარეს და იგივე არის ეგეც საცობში უდა იცოდე როგორ მოიხმარო რომ არ დაწვას ეპლენია, თორე ახალ ეპლენიას დააყენებ და შეიძლება 200 მეტრში გააფუჭო რა. და მე რაც ყავდა 70000-ზე გავატარე იმ მანქანას და არ გამიფუჭებია. მე ის მანქანა რო დავშალე და ნაწილებად გავყიდე ის ეპლენია რაღაც M6-ზე დავაყენე და იმით ის 15 გავიარეთ ხო და სწორად რომ მოიხმარ, ანუ შესაძლებელია რომ თუ სწორად დავის წესით თუ მოიხმარ, არ გაფუჭდება. რომ სეპლანია ხო არ გაფუჭდება, მანდ კიდე ჰიდრავლიკური სისტემა აქვს, რაც ტემპერატურებთან არის დაკავშირებული და ადრე თუ გვიან მაინც კაროპკა გაგაგიჟებს რა. აჰა. ერთხელ მაინც რაღაცა იმდონებდა მიგიყვანს, რომ ან დაშლი მანქანას, ან გაყიდი რა. ა შენ შემთხვევაში როგორ იყო? გაგაგიჟა? ა და მცდელობა ქონდა კიდე. და როგორ ჩაახშე? აუ ვიწვალე და გავაკეთე მე. იწოდა და აი ერთ მანქანაზე ბათუმში ვაკეთებდი ერთ M5-ს და 8-ვე ვაკეთეთ.
ანუ ნაწილი არ იყო, შეუკვეთავდით, ჩამოვიტანდით, დავაყენებდით, ისე პრობლემა ქონდა, ისე შეუკვეთავდით, ჩამოვიტანდით, დავაყენებდით. რატო, რატო? ნაწილი ნაწილი არ ვარგოდა თუ? აა, ნაწილი ვარგოდა, უბრალოდ იმ მანქანაზე აღმოჩნდა, კაროკის კომპიუტერიდან კაროკამდე მიმავალი შნურები რაც იყო, ოვ იმისგან ბათუმში იდგა ის მანქანიდან, ნესტისგან იყო გაფუჭებული და კომპიუტერ ჩავდივარ, მიწერს რომ აქ რაღაცა დეტალი არ ვარგა, ვერ მუშაობს წესიერად და ამ დროს დენი არ მიდიოდა იქამდე წესიერი და სანამ ის კაბელი არ გამოცვალა. ეგ რა BMW-ს ბრალია, რიგავი. მაგრამ მაინც არის რა, იმიტომ რომ ეს კაბელი ხშირი შემთხვევაა ჩადის კოლექტორებთან. კოლექტორებთან ჩადის ახლოს გადის და ტემპერატურა მაინც ადაპტირდება. ანუ ისე აყენია რომ ესე ქარხნული რაღაცა დეფექტივი გამოდის, აა. მაგრამ ის სიამოვნება, რასაც ეგ მანქანა გაძლევს და ეგ ძრავი, ალბათ მაინც ღირს, ხო? ძალიან მაგრა ღირს. ეგ ძრავი 10 დრო, ანუ ხო, ეგეც სიამოვნებას ვერც ერთი მანქანა ვერ მოგანიჭებს. მე მგონი სალაპარაკო არის, ხო, მაგ 10 დროსელზე, აა, მაგის 8250 ბრუნზე. 8800 სატრიალებს აი მეკვს. 8000 ეგ შენი გაკეთებული? ხო, 8800. მე მგონი ესე პროსტა გასატარებელი რო აი მერე რა არ არის ეგრე, ხო? რო აი მერე რა რო 8250 8800 ატრიალა და მერე რა რო 10 თითოულ ცილინდრზე აქ თითო დროსები. ეს ყველა იმი ეგრე იყო თითო ცილინდრი. არა, ხო და 10 ცილინდრი ხო ის არის რა. ეგრე აუდის კი ქონდა 10 ცილინდრი, მაგრამ იმან ვერაფერი ვერ ქნა. ვერაფერი სახელი ვერ დატოვა რა. და ვაი არაფერი ვაფშე საერთოდ, ხო? მაგრამ BMW მოახერხა მაგ ძრავით ეგ. სერიოზული. ხო. კაი და ანუ ესე იგი შეიძლება ძრავის მოვლაც, ან კლადიშები იცვლება მაგისი. სატურნის კლადიშები უნდა შეცვალო რა, რავი მე მაგ ძრავს რამდენი ხანია ვაკეთებ და რამე ისეთი განსაკუთრებული პრობლემა ძრავში. არ მინახე რესტაილინგებზე, არა რესტაილინგი თუ არის, უნდა შეცვალო კბილანები, უანოსის კბილანები და დაბლა ნასოსის კბილანები რესტაილინგს დააყენო და შეო ისეთი არაფერი განსაკუთრებული. რა ჯდება ხა ეგ სერვისი? კლადიშები სადღაც 600 ევრო ღირს. კბილანები ყველაფერი რო შეცვალო, აგერ კი აქ შეცვლი ყველაფერი რა და გიშდა მაშინ 200 ევრო. რა შეცვალე მაგ და აა ანუ ესე იგი გვაქვს ერთი შემთხვევა აუდიტორიიდან S65-ზე, ეგ რესტაილინგიო, ხო? არა, აა ხო, ანუ არ არის სტაილინგზე არის პრობლემა ძირითადად, რომ ესე იგი ო არ არის სტაილინგზე უფრო მეტი პრობლემა რა. ხო. უნდა შეიცვალოს რაღაც დეტალები, რომ უფრო დიდხანს იმუშაოს რა. ბოლო-ბოლო კვილანა გაფუშტება, გამოცვლიმ კვილანოზე. ანუ ცენტრიდან თქვა ქარხნიდან ახალი მანქანა გამოიყვანე 2008 წელს ან 10 წელს, გაიარე თქვა სწორი მოხმარები ჩვენ რაც თქვი ცეპლენიას და ასე შემდეგ. 70-80000 მიხვედი, ერთი 10000 დოლარი დაახარჯე, წამოხოდი სწორად, მოიხმარ კიდე მაგდენს გაივლი. ეგრეა. აი უხეშად და ორი სიტყვით რომ ვთქვათ ეგრეა, ხო? შეიძლება 10 წუთში გავაფუჭო მანქანა. ხო, და თუ გინდა 10 წუთში გავაფუჭო. ხო, ეგ იმას არ ნიშნავს რომ მანქანა ფუჭებადი არის, მე გავაფუჭე, მე მოიხმარი არასწორად. ხა მაგა გეტყვია რომ რატო აყენია ეგ რეჟიმი რომ ერთზე მეყენოს ის კაროკის ის ვარი. აი მაგალითად კიდე ეგ არის ევროპულებს დეში რო ჩააგდებ, არა მექანიკით რო დადიხარ, დეში რო ჩააგდო პროსტა რა, აი კუბიკები დაწეულია ბოლომდე დაბლა და იძურება მეორე სიჩქარით. და ამერიკულები ისე დაპროგრამებული რომ ჩააგდებდეს 3 კუბიკზე დგას ავტომატურად და იძლევა პირველ სიჩქარით. აი წარმოიდგინე ხლა აღმართზე ადიხარ, საცობია და აღმართია და დეში გაქვს ჩააგდებული და მეორეთი ძრავს მანქანას. ნელი ტემპით მიდიხარ და აი მეორეთი მიდის მანქანა. ვсё, სეპლენია გაფუჭებული გაქვს რა. ეგეც უნდა იცოდე რომ მეორეთი არადაზე კუბიკები და აუწიო რომ ჩააგდოს პირველში. ხო და ეხა S65-ი არ არის ისე. და S65 ის არის რომ დეში ჩააგდო დეთი გადაარტეს. ხო, რა და არა ისეთ ტიპსაც არ უნდა ყავდეს, ვინც ეგ არ უნდა იცოდეს. თუ არ იცი უნდა მიხვიდე სულავასთან და ისწავლო ინსტრუქტაჟი ჩაატარებინო, როგორ უნდა მოвихმაროთ S65-ი რომ მივიღოთ სიამოვნება. და სიამოვნებას რო იღებს და განსაკუთრებით რომ რაცა უნდა სიამოვნება მიიღო ერთხელ მაინც განა ერთხელ ხო ბიჭო აი სპორტული ბოლიდია ძმაო ეხა და აბა რა გინდა ეხა ძალიან გავრცელ და უკვე მთელ სოფლიოში მაგ მატორებზე აყენებენ DCT კაროპებს რა აი F1-ის ხო M3-ის და F1-ის ხო F1-ის არ წავა M3-ისას აყენებენ E92-ის ხო იმიტომ რომ ფორმა იგივეა კოჟოხის ფორმა იგივეა და დგება პირდაპირ რა და უფრო გავძლეს არის და უფრო ევრო დადგება მერე ვაფშე სასწაული მანქანა. საქართველოს არის ეგეთ შემთხვევა? ჯერ არის. ისე შეგვიძლია გავაკეთო. კი, მე უნდა გავაკეთო. შენ უნდა გავაკეთო. რა დაჯდება დაახლოებით? აი უხეშად. ო შარშან რო ველაპარაკე გერმანიაში ტიპს რა. მითხრა მექანიკურად ჩვენ დააყენე ყველაფერიო. ანუ კაროპკა დავაყენე მექანიკურად რო გავმართო ყველაფერი. ხო. 2500 დოლარი მითხრა თვითონ ელექტროობა, კომპიუტერი და ელექტროობის მოგვარებაში. გავმართოს, ხო? კი. აქ რო კაროკა იყიდო 1000-1500 დოლარი უნდა, იქ არდანი რაღაცები და გადააკეთო რა და 1-5000-ამდე ალბათ დაგიჯდება რომ, მაგრამ
ის კაროკა აღარ გაგიფუჭდება. გადართვა ეფექტი იგივე აქვს. ბევრად ჩქარია. ის ეფექტი აღარ არის დარტყმა არა, მაგრამ ბევრად ჩქარი გადართვა აქვს და აი ესე იგი მანქანა იცვლება რა. ძალიან მაგრა იცვლება. ბევრად აჩქარდება კიდევაც. და ის არის უკვე რომ ყოველდღიურად შეგიძლია საცოფში იარო იმ კაროკით რა. აი ხა ჩაოლებრივი SMG-ით ყოველდღიურად საცოფში არ არის რეკომენდებული რომ იარო. და ეს ტრაკის წაღების თემა ყველა BMW-ზე, ანუ ეგეც გავარკვიოთ. არ მაგარი არის, მაგრამ მაგას აგ მუღამ. ხო, ესა თუ აი კაისაბურავები გიყენია. მე როგორც ვიცი, ძნელია რომ წააღებინო. მაგალითად M6-ზე მეყენა 4 ესები უკან, პილოტ სპორტი 4 ესები ახლები და წინ 4-ები. და წეროვანში დაბლა კრუგი რო არის იქმინდო და ზანოსი კრუგი დარტყმა რა და იმდენად მოეჭიდა უკანასაბურავი რომ ცხვირი ცხვირი გაათრია სწორად წავიდა რა იმდენად მოეჭიდა უკანა მხარე ანუ რატო ვიკითხე ხა BMW-ზე კარგი საბურავი თუ აყენია და არა გაცვეთილი ტრაკი არ მიაკ ეგრეა ხო ბატონო აჰა ეს რა გავიკეთე კაი ბატონო F10-ის M-ზე გადავიდეთ ეს 60-ის მე რა სიტყვი F10-ის M შენ არ ყოლია მარა შეხება ქონია უდიდეს აი F10-ზე რა სიტყვი F10-ის M5-ზე ლაპარაკი პირველი ტურბინიანი ტვინ ტურბო ძრავი ეგ მოტორი მაგრამ ეს ისხება რატო აუ კატასტროფა აი რა ჩამოთვალე რამოდენიმე მიზეზი რა მალე ფუჭებადი არის რი ხო მაგალითად ეს 60 M5-ს რო შევადაროთ რა ეს 60 M5-ზე შეცვლი შატონის კლადიშებს პრობლემა აღარ აქვს ძრავზე ხალასტო იყოს რეგულატორები და დროსელის მოტორჩიკი კი ბატონო გაგაგიჟებს მაგრამ შეცვლი მაგასაც შო გაკეთებადია გაკეთებადია F10-ზე შატონის კლადიშით ვერ გამოხვალ ხო რა სპედულებსაც აფუჭებს კლადიშებსაც აფუჭებს, პორშინებს ამტრევს, ცილინდრებს ხაზავს. აი მთლიანი ძრავი ნადგურდება. ეგ გაგლების გამო? ვერ უძლებს აკრავს. ყველაფრის გამო რა, ძალიან სუსტი ძრავი არის რა. მალე ფუჭებადი არის რა. იგივეა X5-ში, S30-ში, ხო? S30-ში კიდე პირველი თაობის ძრავი დევს, ეგ 4 და 4 ტურბინანი, ეგ F10-ში უკვე მეორე თაობის ძრავი დევს, ვალვეტრონიკიანი და ისე. და მაინც ვერ, ხო? ის ვაფშე კატასტროფაა. პირველი. ხო. F10-ი რა, ძალიან მე არ მომწონს არანაირად. ჯერ ვიზუალურად რო შეხედავ ჩაოლები F10-ი, არაფერი ისეთი განსაკუთრებული არ აქვს. მოტორი ძალიან სუსტი აქვს. კაროკა კარგი აქვს. ხო. დანარჩენი სალონი S60-თან შედარებით და სხვა მანქანებთან შედარებით პატარა აქვს მაგარი. ვიზუალურად გაბერილი დიდი არის, მაგრამ სალონი პატარა აქვს. გვერდზე კაცი რო გიზის, ცოტა მოზდილი კაცი რო და სხვა სულთან ვერ ზის. საატარებლათაც აი შორგზაზე წასასვლელად ვიყავი ერთი მანქანა ავაწყე M5 და აპკატკის პონჩი დავდიოდი წინა უკან და დამღალა ძალიან. რატო? სიდენი აქვს რაღაცა ისეთი რომ არაზუსტ არ მქონია პრობლემა რომ გადმოსულარ და ისაჯდომი მეტკინა რა და როდ გეხარ და რო რაღაცა მასაჟებს იკეთებ რა F10 ეგრე შე სამჯერ გავაჩერე სამჯერ გადმოვედი და აუ მეტკინა და უყველა ვიყავით რომ რაღაცა დისკომფორტია S60-ში ეგეთია არ გაქვს ანუ უფრო გაახიცნა და F10 რაღაცები შეიცვალა რა შეიცვალა ბევრი რაღაცა და ძრავს ესე იგი ძრავი ფუჭდება კლადიშების გამო არა მარტო კლადიშების გამო, ფარსუნკების გამოც. მაგალი წნევის ფარსუნკები დააყენეს, რაღაც მომენტში ბევრს ჩაასხავს, ან ვერ ააფეთქებს. მაგის მოგვარება მე ბოლო ვერსიის ფარსუნკა რო დააყენო მაგითი. მაგალითად ერთი მანქანა ავაწყე M6-ი, ყველაფერი ორიგინალი დავაყენეთ, ახალი და ორიგინალი დავაყენეთ 1700 კილომეტრზე, ახალმა ფარსუნკამ ჩაასხა და ბოლო ვერსია იყო ეგ ფარსუნკა. მან თხო ვერსიებია და ბოლო თაობა არ იყო. ახალი თაობა იყო და ახალი იყო მით უმეტეს, ორიგინალი იყო და 1700 კილომეტრზე ჩაასხა და პორშენი გატეხა და ხელახლა დავშალეთ მე ისდრავი. აღჭე ისეთ რაღაცებს ყובה მე მოდი და BMW დაიცავი და BMW-ზე თქვი რომ კაია და გავძლია ეს ახალი ტურბინიანი მანქანები ეს მაგალი წნევის ფარფლი თავიდან გაუჭიდათ ესე იგი გადასვლა ნუ ძალიან ისე არის რაღაც მომენტში ბენზინი ღიას დატოვებს და ჩაასხავს 150 ბარით ასხავს ბენზინის ცილინდრში და მიდი და გაუძელი ჰიდროუდარს იღებს ხო ვა რესტაილინგში არ გამოსწორდა F10-ში ეგ ამბავი? ევრო 6 ფარსუნკები კიდე უფრო გაუმჯობესებულია, ხო, მაგრამ საერთო ჯამში მაინც იგივეა. ბოლო იგივეა. ესე იგი F10-ის M-ი მე პირადად არ მომწონს F10-ის M-ი რა. F10-ის ამოსე რაც თქვით რომ 80000-ზე გაიარე, სწორად მოიხმარე 10000-ზე დაახარჯე, დაისვენე F10-ზე. ეხა F10-იც ივლის მაგდენს და მეტაცაც ივლის, მაგრამ როგორ მოიხმარ? რა ბენზინს ჩაასხავ და რა რეჟიმში მოიხმარ რა. მაგალითად არის კატალიზატორები გაჭედილი აქვს და დადიან და გაზაობენ და ჰაირი ვერ გადის და მე რეწვავს ყველაფერს რა. ყველაფერი ერთმანეთზეა მიმული, როგორ და რანაირად მოიხმარ რა. ბიჭო, ეხა პატარა ფული თუ მოვიღე, ვიზანში მაგ F10-ის M-ი ვიყიდე, როგორ დამიწურე? F10-ის M-ს რო ყიდულობ? რას ყიდულობ? ვიღაცის
ნატრევ მანქანას ხო? არა, მოვიდივარ, შენთან ვაკეთებ ზრაავს. ნუ და გაკეთება 10000 დოლარი და გიჟდება და გიგირს მე. ხო და არა, ვიღის რა. უდა შეცვალო მე ყველაფერი და მე კი ბატონო. ანუ ესე იგი ზრაავშლით ბოლომდე. და ახალი არის რაღაც აფტერმარკეტი, აი გამძლე კლავიშები, გამძლე დეტალები, მაგრამ ბიუჯეტიც კოსმოსი ხო? არა, საკეთებულზე არა, ეხლა მე რომ მაგალითად F1-ზე მივიყიდო, სულ ამასთან მივიყვანო და დავჩოთქოთ ჩვენ რომ ამას ესე ვაკეთებთ, ამიტომ მე ავაწყო და იმან არ იმუშაოს, ეხლა ეჭმეპარება. ხო და გაიგე. ხო, კაი ბატონო, ნუ F1-ზე ესე იგი ნეგატიურად მე არ მომწონს რა, ეხლა ბევრი არის რომ არა, მე ვიცი, აი ეხლა F1-ზე იყო რომ უკანა წამყვანია, ამ დროს Mercedes-ი 212-ის სტაილინგში აყენებს ფორმატ X63-ზე და 0-100 უკვე იკარგება თემა რა. ყოველთვის Mercedes-ი არის წინ. მაგრამ მე ვიდეოები მაქვს ანახი. სტოკი F1-ი, სტოკ 212 580 ცხენი ძალიან, 212 5.5 ბიტურბოს, ეს 4.2 ტვინ ტურბო, ხოდიდან მაგრა ასწრებს. მაგალ ჩიქარაზე კი კარგად. ანუ კარგად დადის F1-ი, მე მაგის თქმა მინდა რა. და გაკეთებით რესურსი აქვს. რაღაცა რესურსი აქვს, გააჩნია რამდენზე გააკეთებ და მეთანოლი რაღაცა უყენებ, ხო? მე რაღაცა არის რა. ხო, ხო. კაი ბატონო, გიოს არ მოწონზე F1-ზე. სტანდარტით, აი რო არ შეეხო, სტანდარტით კი ბატონო, ივლი და იკაი. ნორმალურად რესურსი აქვს, ხო? როგორც კი ჩაერევი და გააძლიერებ, ის რესურსი ძალიან მცირდება რა. იგივე შეგვიძლია ვთქვათ F95-ზეც. F95-იც იგივე ძრავია. 25-დან გამოვიდა და ის. იგივე ძრავია, ხო? ტურბინებში არის ხოლმე თუ არა? ცოტა კი. არის, ხო? F95-ს სხვანაირი უყენია. ანუ F95-იც თუ არ ჩაერევი, იმუშავებს, თუ ჩაერია, მანდაც იგივე პრობლემებია რაც F1-ში. ერთ და იგივე ძრავია. ხო. ისე აი 2009-დანაც დაიწყო ეგ პირველ X-ში რო ეგ 4-5 ჩაიდო. პირველ X-ის ძრავი არა, სხვაობები არის, ხო? აი მე F1-ში შე რო თქვი ძრავი. F1-ში ვალოტრონიკი აი ძრავი და პირველ X-ში ჩოლები 4-5 ტურბო დევს. M-ში. კი, M-ში. ხო, ხო. ანუ ვალოტრონიკის გარეშე რა და ძალიან ეგ ძალიან სუსტი ძრავია. ძალიან სუსტია. მე ესე იგი პატარა განახში ჩარევები გააკეთე, ვალოტრონიკი დაამატე, შეიცვალა, განვითარდა. მე კიდე 1 TEO 2 თუ T3 კიდე განაახლეს. F95-ის მერე და F1-ის მერე. აი F90-ის ძრავი კალენვალი იგივეა. ხო. F1-ში რაც ძრავს კალენვალი ზუსტად იგივეა. შატუნი პორშინი ფორმა ზომა იგივეა, მაგრამ მასალაა სხვა. აჰა. და უფრო კარგი? კი, უფრო კარგი, მაგრამ ისიც პროგრამას გააჩინა პროგრამას ჩაწერ რაღაც დონეზე, მე ისიც უნდა შეცვალო, ის შატუნი პორშინი იქაც უნდა შეცვალო რა. მაგრამ ბევრად ამტანი ძრავია, ვიდრე წინა. კი ბატონო. გადავიდეთ კაი F90-ზე და F90-ზე რა სიტყვა შენ? F1-ის მერე. F95. და საერთოდ აი პირველი M5-ია, რომელიც არის 4-4-ზე. კი ბატონო. ხო, აი ეგ როგორ მიიღე? ბიჭო, F90 არის, ახლა დრაგზეც გამოვედი, პირველად თუ იჯექი ვაფშე ეგ მანქანაზე, პატრონი მოვიდა და კაროჩი რაღაცა მოტორი ქონდა გაფუჭებული, გავაკეთე რაღაცა, აპკატკა რაღაც გაიარა და დრაგზე გახვედი. დრაგზე გავედი ისე რომ ვაფშე არ ვჯდებარ მანქანაზე. გაკეთებული იყო? გელაშულს ჰქონდა რაღაცა უნიშნულო 30 ცხენი ზალა თუ რაღაცა მომატებული, ბევრი არაფერი, ფილტრები ეყენა კატალიზატორი თუ კომპეტიშენ. ანუ ესე იგი 25 პლუს 30. ხო, სადაც 30 ცხენი ზალა ჰქონდა მომატებული, როგორც ვიცი რა და ფილტრები ყველაფერი ქარხული ჰქონდა რა. კატალიზატორებიც. ყველაფერი ვაფშე ქარხული ჰქონდა. და სულ სტაბილურად მომიწია სიარული, ისე რომ სიცხეში ყველა ზაესდი გაგრილებას არ მაცდინა, სულ ჩემი დადგომა იყო, ისე აეწყო, ისე დაალაგდა მოწინააღმდეგეები, რომ სულ ჩემი გასვლა იყო რა და რავი ერთი 12 ჯერ გავედი ზედიზედ, მე მგონი თუ სწორად მახსოვს, რამოდენიმე მანქანას დაუჯეგი ზედიზედ და ბიჭო ზეუნი მე გეხოწებით. აცადეთ. მაცადეთ, რაღაცა გავაგრო, არა, შენი ჯერია, შენი ჯერია და მანქანამ სულ ერთნაირად სტაბილურად, არა 10 და 5 დავდიოდი სულ 400 მეტრს, ა. ვაუ. სულ სტაბილურად დავდიოდი. ყველა მერცეს ვიცი, ყველას გავასარი მან გაკეთებულები ყველა. ვაფშე, ну ალბათ რაღაც პრობლემები მქონდა, იმიტომ რომ იყო რაღაცა stage 3 მერცესები, რომ ძალიან გასარი. ყველას გავასარი მოკლედ და ეტყობა რაღაც პრობლემები მქონდა და მაგიტო, მაგრამ ამასაც ეს ვაფშე ისეთი მანქანა შექმნეს, რომ რავი, რაღაცა სხვა დაზობილება გააკეთა. ვიცი, მაგ 4 გაგრილების სისტემა გამოიყენეს ძალიან, მაგრამ რაც არ უნდა გააკეთო, თუ რაღაც ძალიან დიდი ტურბინები არ დააყენე, გაგრილების სისტემას არ ეხები, უშუალოდ უძლებს პროგრამაზეც და ისეც. ყველაფერზე უძლებს. ესე იგი, ატიპებს 10 წელი დაჭირდათ, რომ ეგ პირველი S63-ი ძალიან დიდი სხვაობა გააკეთეს, აი ეფალამდე მიეყვანათ რა. ძალიან ვაფშე სხვაგან ზომილებაში გაიჩიტნენ Mercedes-თან შედარებით რა. ძალიან ჩქარი მანქანა გააკეთეს, იდეალური გააკეთეს, სტარტიან ყველაფრიანად ვაფშე სხვა სამყარო არის რა.
სიარულში და აი სიარულში ძალიან მაგარი აი ისეთ ღლის არა ისეთი მანქანაა რომ აი კომფორტულად სადღაც გინდა ისე წყნარაშიათ მიხვიდე ხო იდეალურად მიხვალ და ვიღაცა გაგეჩნდება დააჭერი კნოპკაზე და всё უკვე სხვა მანქანაა აი ყველანაირად იდეალური მანქანაა თან ავტომატიკაა პირველი ასევე 4-4-ეთყვა მოითხოვა რომ ავტომატიკა ჩაიგდათ 800 ჩარიან ZF-ი რა აი ძალიან იდეალური მანქანაა ყველანაირად რომ გამოიყენებ ცოტა მაგალიც არის კვადროცალი ბაკურიანში წახვალ, გუდაურში წახვალ. რავი, ავტობანზეც გახვალ, ტრეგზეც იგაზავებ და დრიფტ მოუსა ჩაურო. ყველგან შეგიძლია გამოიყენო. იდეალი გამოვიდა რა. ძალიან მაგარი მანქანაა. მე მაგრა ვისიამ. აი CS თანაც შენ ქონია შეხება მე მგონი. მაგაზე აი განსხვავება რა არის? ძა, ნუ წონა და ცოტა მეტი 10 ცხენიზალით მეტი არის და წონაში ბევრად ნაკლები არის რა. აი რა არა, შენ აშ შენით რას გაძლევს? უკვე ბევრად სპორტული არის რა. აი მაგითი ყოველდღიურად ქალაქში იარო და სადღაც ახვი და ეგ უკვე დამღლელი არის რა. ეგა ტრეკზე შედი, იგაზავე, წამოდი. მაგითი რაღაცა ბათუმში ეგეც რაღაცა აქსესუარია თან ლიმიტირებულად გამოუშვეს ანუ შენ რო ქონდეს ახლა შესაძლებლობა CS აირჩევდი მაინც თუ კომპეტიციაში ყოველდღიურ სასიარულოდ მე კომპეტიციაშიც არავირჩევდი ჩოლებს ავირჩევდი იმიტომ რომ იმას ბევრად რბილი პადვესკა აქვს ამორძატორები და ბევრად მე მგონი ტრეგზეც უფრო უკეთესია ვეგო ხო ბევრად ისე არის არა კომპეტიციონი კომპეტიციაში კომპეტიციაში რაღაც უაზროდ დახისტებული გრუბი არის ხო ცოტა დაწეულია და ცოტა გრუბი არის და ანუ ის ყოველდღიურ სასიარულოდ რომ სიამოვნება მიიღო ხო ჩოლები ჯობია რა ჩაწერე პროგრამა და იმ კომპეტიციაზეც და CS-ეც ჩქარი ხარ ჩა ხო ხო კი ბატონო ხო და რავი ხა გამოდის უკვე რაც არ ვიცით ჩვენ G90 ჰიბრიდი იქნება რა და იმაში XM-ში რა ძრავისდებს რაღაცა ხო აი ეგ S68-ზე რა იცი შენ რა რა ჯერესი არაფერი არაფერი ხო ახალიაო, მაგრამ 4-4 დარჩა ისე ეგ. არ დაწი, ან 4-დან 0, ან 4-დან 8, რაღაცა შეცვალე რომ არ იყოს სალაპარაკო, რომ ისე, მაგრამ ალბათ რაღაცა მაგარი ცვლილებები იქნება მაგას. რახან ამხელა სხვაობა მქონდათ F90-ში, ეგეც რაღაცა სასწაული გამო ალბათ. უფლება აღარ აქვს რომ F90-ზე ცუდი გააკეთო. არა ბიჭო, ჰიბრიდი ცოტა ტეხავს რა. აი უკვე მთელი სოფლიო მიდის ჰიბრიდისკენ და მე რავი არ მომწონს ეს ჰიბრიდი. არც მე არ მომწონს ხო. აი ეხა გადავიდეთ უკვე რაღაცა ესეთ თემებზე რა. აი შენ როცა აი ახალგაზრდა რო იყავი, რა ძალა რო გაწყვებოდა E36, E53 და ისე. მაშინ ფიქრობდი რომ აი მოდი ეხა მე დავითრევ E38-ს. ფიქრობდი? 38 რატომ მქონდა ეს 65? გეტყვი, საიდან წამოვიდა E38-ის ისტორია რა? მაშინ რომ მყავდა რო გითხარი 3-დან 0 M3 მყავდა მეთქი და რო ვიყიდე ეს 3-2 4-კარიანი M3 რა ეს M3 და გამეყიდა ის მეორე ბაზრობაზე მე მაშინ აქ დიღომში იყო ბაზრობა იმასთან და ვერ გავყიდე მანქანა და მომიხდა ისე რომ ვიღაცას E38 ყავდა და გავცვალეთ და რო გავცვალე და ამ E38 რო დავდიოდი მე ეს E38 კი გავყიდე მაგრამ იმდენად მომეწონა რომ სულ მუღამი მქონდა E38 სულ მუღამი მქონდა ანუ ჩაქცა მაშინ მაქედან მოყოლებული და მაქედან მოყოლებული დღეს უკვე ყავს მეხუთე წელია მყავს მეხუთე წელი და რა აი შენ მე ვიცი და ბევრმა იცის დარწმუნებული ვარ ვისთან ვისაც შენა შეღება აქვს მაგრამ აი ვინც არის ის რითია გამორჩეული შენი E38 ვითხარ ჩემი E38 გამორჩეულია ვაფშე ისეთი ნავოროტკები აქვს რომ არავის არა აქვს ეგეთი რაღაცები რა ძალიან ხო საქართველოში ნუ იშვია ძალიან იშვიათია ეგეთი ნავოროტკები უკან ტელევიზორი ცალკე ქარხნული ქარხნულად უკან ტელეფონი ცალკე აქვს წინ ტელეფონი ცალკე აქვს უკანასტენები მოძრაობს გამათბობლები უკან აქვს ფარდები აქვს ორმაგი შუშები აქვს ელექტროსაბარგული აქვს შუშის ლუქი აქვს ყველა ნავოროტკა აქვს ელექტროპადვესკიან მასაჟორები ყველაფერი აქვს ედეცია ხო ედეცია ხო ევროპული ასტავარი ევროპული არის რესტაილინგი თუ არ არის 2000 წლიანია რესტაილინგია ხო რესტაილინგი არა მაგრამ ამდენი ყოველდღე ბავშვების წარებით სალონი გამიბანძეს მაგრამ და მზეში დგომით კი საპატრულოს მიმართავ მიეცით სულავას უფლება რომ კონკრეტულად E38 იმიტომ რომ არ გაუფუჭდეს სალონი ჩააბურინეთ კაცს რამ ანუ შარშან და შარშან წინ ზაფხულში ჩაუბურავდი და ჩაბურული მეყენა რომ მზეს არ გაეფუჭებინა სალონი რა იმიტომ რომ უკანასტენები იდეალურია და წინასიდენები მზისგანმა გაფუჭებული ხო საცოდაობაა E38 შემთხვევაში ეგ რა ისე E38 ზოგადად როგორ აფასებ აი ტექნიკურად იდეალური მანქანაა აი მაგალითად ნებისმიერი მანქანით BMW-ს გულისხმობ რა, სადმე მივიდივარ შორს.
საბარგულში უნდა მქონდეს ключების ნაბორი, კომპიუტერი, დანგრატი, რაღაცები უნდა იდოს, რომ სადღაც შეიძლება რაღაცა მოხდეს. E38 არასდროს არ ჩამიდია ელემენტარული კომპიუტერი რა. ჩავყრი ბარგს და მივდივარ რა. იცი რომ 5 წელია დავდივარ მაგმანქანით, მოვლილი მაქვს ამ 5 წელს განმავლობაში სადღაც 80,000 მაგ გავლილი და რავი, არ გაჩერებულა მანქანა. ძრავი აკეთებული აქვს? ჩემ ხელში არაფერი არ გაკეთებული. ერთხელ რაღაცა არასწორი ფილტრი ზეთი ჩამისხეს და გაჭედა ფილტრმა და დაამტრია ცეპის კვილანები რაღაცები, დაამტრია, ეგ შევცვალე და всё, იმის მერე. აჰა. დავდივარ ჩვეულებრივად. მე როგორც ვიცი, ეგ არის ერთ-ერთი ყველაზე M60 და M62 ყველაზე BMW-სთვის აი ყველაზე გამძლე რა. მაგ ძრავებს აქვს ვანუსის პრობლემა რა, რაღაც მომენტში ვანუსები ფუჭდებოდა და შეცვალო და რო ვიყიდე მაქანა ვაფშე ვანუსები ახალი და გაკეთებული იყო და ვაფშე ხმა არ ქონდა არაფერი და ეხლა აქვს კი სადაც 30,000 გავიარე და დაეწყო ხმები და ანუ ეთქვა კარგად არა გაკეთებული ეხლა მაგრა ხმაურობს ყოველას როგორ ვიყო მანამდე იყო რომ ყოველას ვაჩვენებდი აი როგორ უნდა მუშაობდეს აი ყოველას რო იძახდნენ რომ ამას ყოველას ხმა აქვს და ვაჩვენებდი აი ხმა არ აქვს და ეხლა მეც ისე მდგომარეობაში რომ ხმა აქვს და რა უნდა ქნა ეხლა მაგაზე უნდა გავაკეთო. აი მე ვიცი რომ რა სოფლიო პრობლემა მაგის ვანუსის კეთება. რატო? არა, უკვე გამოვიდა ისეთი რაღაცები რომ უკვე მარტივად ესწრება. თუ არ დაიყიდე $600 ღირს ცალი ვანუსი ახალი და დააყენე და ვსი. ახალი, ხო? მაგით მოგვარდება ეგ თემა. და ის კიდე ტალკაწელები სხვა. მაგას აი გარა. არა აქ. ეგ ცუძეცუ ჩაასხავდა ვერ დაისმასკა ტალკაწელების ზეთი არ შევიდა, ესნი იქნება. და მაგის მერე რომ N60 ეგ არ ახსენო, გადავიდე, გადაახვი. რატო, რატო? ეს 75-4-4 და 4-4 დაროა. მატორს არ გულის ხო მოდელს გულის? აა, მანქანა. გადაახვი, გადავახეთ. F-ი? F-სერია. F-ი, წაი უკვე რაც უკვე ძრავი E73. რაც უკვე ახალი გამოვიდა. 14 ძრავი მაგარია, მაგრამ ეს ტურბინა და ინჟექტორები კატასტროფა. ო. და ე პომპა. პომპა. 1000 ლარი პომპა, ინჟექტორები უნდა შეცვალო და 1000 ლარი ბოდიში მოიხადე, გაძვირდა. გაძვირდა? გაძვირდა. ვა, კონტინენტალი. გაძვირდა, მაგრამ გაძვირდა. ხო, ანუ ინჟექტორები უნდა შედააყენო და ტურბინის თემა მოაგვარო. კი ბატონო. აი, N95-ზე რა სიტყვი ზოგადად? აი ხა დღეს რო დამიყენო მე N94 ძრავი და N95 ძრავი, N95-ს ავირჩევ. იმიტომ რომ ნუ ბევრად სუსტი არის N94-თან შედარებით, მაგრამ აი ეს ამას უკვე სხვა ინჟექტორები უყენია. ცოტა გამძლე ბევრად ვიდრე იმას. ტურბო ესე მარტივად არ ფუჭდება როგორც იმაზე, ხო და აი ტექნოლოგიურად უფრო დახვეწეს ის ძრავი, მაგრამ თვითონ ძრავი ბევრად სუსტია ვიდრე N94, ხო? ხო, ვიდრე N94, მაგრამ მე მაინც N95-ს ავირჩევ რა. რო იმის ფარსუნკებმა და იმის ტურბომ და იმანო ტვინი უდა წაიღოს. ნაწილი არის შოვება საქართველოს ცხოვრობთ, წესიერ ნაწილი არ იყიდება, ეს ფარსუნკები უდა წახვიდე და მეორადები იყიდო, ის მეორადიც იმიტომ რომ ვიღაცას მოხსნილ და გადაყრილი აქვს, ჩამოტანილი გვაქვს ჩვენს აიდანღაც ვიღაცის მოხსნილი ფარსუნკები ჩამოტანილი გვაქვს, ის ზოგი მუშავს, ზოგი არ მუშავს და ტვინის ბურღვა არის. კაი, B58. B58 მაგარი ძრავი. კარგია? ფასუნკების თემა. რავი, ჯერ მაგავი. საქართველოს კი არა, სოფლიოში არ არის ისე რომ რაღაცა ისე. ხო, მასობრივად ფუჭდებოდეს, ხო? აკეთებენ ტიპები ქარხულ ძრავებს უყენებენ დიტურბინებს და რეკორდებს ხსნიან, რეკორდებს ხსნიან, კი. B58 ჯერჯერობით მუშაობს. ეგრე იყო N94 რო იყო მაგარი ძრავი რო იყო და გაბაზდა რომ N95 გამოდის და N94 იმასთან შედარებით არის რაღაცა სუსტი და N95 არის სამუდამო. მერე აღმოჩნდა რომ აღა არ არის ეგრე თურმე. ა და შეიძლება შეიძლება B58-ზეც ეგრე აღმოჩნდა ცოტა ხანში. ნუ მაგრამ B58-ესაც უკვე აქვს ბევრს გავლილი 200,000-ებს და მეტის, მაგრამ მუშაობს, კი ბატონო. შენ ადრე მითხარი რაღაცა N95-ზეც ვანუსის პრობლემაო რა. პოლტი წდება. ხო, და მე იმასო რაღაც არაფერი არ ეშველებაო თუ. რა სპედვალი იჭედება? აი ეგეც ზეთის თემაა რა, არასწორად ჩაასხავ, მაღალ ტემპერატურაზე მუშაობს, ზეთმა თუ ვერ გაუძლო ის ტემპერატურა ვეღარ სმასკავს, რა სპედვალი იჭედება, ბოლს წყვიტავს. რა სპედვალი რო იჭედება, შეიკას აფუჭებს თვითონ გალოკაში. და ის გალოკა უკვე გაფუჭებულია რა. და იმის იმას აზრი აღარა აქვს. ეგ რაღაცა ძალიან უნდა იჩალიჩო, რომ იქ რაღაცა აღადგინო, თუ არა და უნდა გამოცვალო თლიანი გალოკა რა. ანუ N94-ს ეგეთი რამე არასდროს არ მოუვა რა. 15-ს ბევრი პრობლემა აქვს, შიდა მხარე. მაგრამ მე ჩემი გამოცდილებით მირჩევნია ეგეთ შიდა გავაკეთო, ვიდრე გარეთ ამ ფარსუნკებს და ტურბინებს ვეჩალიჩო რა. პომპა იმასაც აქ და ისიც იგივე არის რა. ანუ იგივე თემა შესაძლებელია მე ელექტრო პომპა როარი რა.
Ანუ ესე იგი BMW-ები თანამედროვე. რაც უფრო ახალი BMW-ები გამოუშვეს, უფრო და უფრო წავიდნენ უკან ხარისხის მიხედვით. მალე ფუჭებადი გაკეთდა რა. სერვისია გათვლილი, ნაწილებზეა გათვლილი, რომ ფული იშოვოს და გააგრძელოს არსებობა. ალბათ ჩემი აზრი ეგეთია, რომ მაგიტო გამოუშვეს, რომ შენ გაწყობ სეგმენტს. მეც ვაწყობს იასერი. მარტო ეს თემა არ აწყობს მარტო BMW-ს პატრონს. გამყიდველს აწყობს, ხელოსანს აწყობს, ცენტს აწყობს, ყველას აწყობს. ყველას სისტემა ხო, იტისკება ისე რა ქვია. იტისკება პატრონი რა, ხო. ბიჭო, აი ეს მძრავებზე ვილაპარაკეთ M-ში რაც დგას აი 2009-დან მერე. და აი F სერია მეთქი სიმსოცრაზეც შევეხეთ იქ 754 და 4 მერე მაგის პირველი განახლება 4-4 იგივე პრობლემა არაფერი არ მოგვარებულა მე მგონი 4-4 აი ჩემთვის 4-4 თარხმო 4-4-ზე ლაპარაკი N63 ნიკუშა 63 4-4 ჩემთვის არის აი კატასტროფა ძრავი რა აი ტურბინიანი 4-4 არის აი G სერიაში რაც აყენია ეგეც G სერიაში ბევრად გამუჯობესებული და ბევრად კაი ძრავია მაგრამ აი ეს პრობლემებია იმასთან შედარებით ძველ ძრავებით არ არის პრობლემური რა, მაგრამ ათრედუქიან ისიც გაწვდება რა. ბევრად გამუჯობესებული G სერიის ანუ რესურსია გაზრდილი. კი, ძალიან გამუჯობესებული. 459-იანს და 523-იანს მე მგონი კიდე უფრო. კი ბატონო. ხო. აი შენ ხა ამდენწლიანი გამოსვლების მერე თვითონ რომ მუშაობ, შენ რო ყოლია. აი ზოგადად რო გააერთიანო რა, მოდი უთხარი ხა ვინც არიცის და უნდა BMW-ს ყიდვა, გინდა ემის და გინდა ჩვეულებრივის რა. რა უნდა ქნან, როგორ უნდა მოუვარონ ძრავს და კოლოფს, რომ აი თქვან რომ შენსავით S65-ზეო 70000-ს გავიარე პრობლემა არ ქვა. აი ზოგა ემებზეც და სამოქალაქო ვერსიებზეც. აი თქვი რჩევები რა. ასშვებით. დილით მანქანას რო ქოქავ ზამთარში. მარტივად გეტყვი და გახურებ. მარტივად გეტყვი. უნდა გაყიდო BMW და იყიდო Toyota, სიო. შეკავ, ხომ მეგონი ერთ Toyota. 2008 წელს გამოიყვანეთ Yaris-ი ცენტრიდან და დღემდე დადის და ივლის თელი ცხოვრება. არ გაჩერებულა, არ გაფუჭებულა. 217000 კილომეტრია გავლილი და თელმა დიდუბემ მაღაზია ისწავლა ტარებაში. და არაფერი, არც ზრავი და სტუკო, არც კოლოფი და არაფერი, ხო? არაფერი. არაფერი. კაი, მოდი გავყვეთ ახლა მაქსიმას, რა, აი დილით სამთავრო დაკოქავ. BMW-ს ზრავს, რომელსაც ყველა სხვა ბიჭი პრობლემა აქვს. მე მაგალითად ცოტა ხანი ვათბობ, 5 წუთი ლაბორატორი როგორც დაიწევა, მე მივდივარ და მე ერთიანობაში ლაიწებ. მე ლაიწებ, ხო, ერთიანობაში ვათბობ თლიან მანქანას და არა რომ გავათმე ძრავი და всё, გამოვედი და გაზავობ. იგი ადგილზე რომ დაგახარ ძრავი თმება, არც ხიდი თმება და არაფერი არ თმება. კოლოფი არ თმება. მე ცოტა ხანი ვაცდი, მაგალითად 5 წუთი აბორატი როგორ დაიწევა, გამოვდივა და ნელ-ნელა საერთო ჯამში ვათვობ თლიან მანქანას. ანუ რო იწებს სიაუზე, ეგრევე მაღალი აბორატები და რაღაცა არა, ნელ-ნელა ორამდე მე შეbounded და ესე რა. რა რაში და დავდივარ და ტემპერატურა რო აიწევა და ზეთის ტემპერატურაც გაცხელდება, მე ვიწებ უკვე მაღალ აბორატზე სიაუზეს. კი ბატონო. მანამდე წნარაში და დავდივარ. ხო, აი ეს მეც ხა ის S65-ზეც 4-4 აი N62-ზე და კლადიშის თემა. არ უყარს ამას სიუზე გაზავა, სულ იყო აი ძრავის ხელოსნების პირველი თაობის ზეთები, პირველი ძრავები, ანუ 2015-მდე რაც იყო, ყველას ეწერა 5.30. ხო. შემდეგი თაობის 15-დან ზევით უწერია 0.30 და 0.20-ები. ხო. და ის 5.30-ები ეგ არის, რომ აი სიუზე გასქელებულია ცოტა რა. და ვერ ყოხავს ისე კარგად რა. მაგიტო გადავიდნენ 0.30-ზე და 0.20-ზე, რომ თხელი იყოს ზეთი, რომ ცივ დაქოქავაზეც თხელი იყოს ზეთი. ხო, მაგა ხა ტიპს რო ყავს დღეს 2005-იანი სიმსოტი, იმან რა უნდა ქნას? მე ნებისმიერ 2005-იანში 5.30 უნდა ჩაასხა, მაგრამ F სერიებზე ვიძახი რა. ყველა 12-იანი რო იყოს, მაინც 0.30-ს. 0.30, ხო. მაგრამ ცივზე მაინც უნდა აცადო. მე ვაცდი. ხო. ცოტა ხანი ვაცდი და მე ერთიანობაში მივდივარ. არა რომ ბოლომდე გაცხელდეს და შეგვაცხო. ხო, არა, აუცილებელი. ხო, ეხლა თელმა საქართველოს ადგილზე 9:00 საათი რომ მანქანა ახუროს ისეთ საერთი არაა და ყველა მაგიტო იძახის ხოლმე რომ დავქოქეთ წავედით. კი ბატონო, დავქოქეთ წავედით, მაგრამ როგორ წავედით, ხო? აბორატი როგორც კი დაიწევა, ძრავ და მივდივარ, როგორც წნარჩუნოთ მივდივარ გორაობით. დატვირთვის გარეშე რა. დატვირთვის გარეშე გათბეს ყველაფერი ერთად უნდა გათბეს და არა რომ ძრავი ცხელია და შო მზათარი. ხო. აი კოლოფეზე ხა კი ვილაპარაკეთ M-ში, S65-ში რო ცეპლენი, მაგრამ ზოგადად მაგას უთავი გავანებოთ რა. კაი კოლოფებია ZF-ის აწყენდება BMW-ში. პრობლემა ერთადერთი ზეთის შეცვლა, რა ვიცი, შენ უწევ რეკომენდაციას ხო ხალხო? ზეთის შეცვლა კოლოფებში 80000-ზე უნდა შეცვალო. ხო. კი უწერია lifetime oil, მაგრამ რაც ნიშნავს, რომ აი მანქანა რაც არსებობს, სულ შეიძლება არ არის ეგრე. ეგ BMW გეუნება დილერი, ვინც მოყიდა ეგ მანქანა და წარმოებელი ZF-ი, ვინც ააწყო ეგ კოლოფი, გეუნება რომ 80000-ში ერთხელ. კი ბატონო.
უნდა შეთ. მაგრამ თუ დატვირთვაზე ხავს, აი F90 შეხა, აი რა უნდა ქა მაგალითად. მე რომ მყავდეს ხე F90 მინიმუმ კაროკაში შევწვდი 30000-ზე მოჭოლში. ხო, ამიტომ ლანჩებია და მაგარი დატვირთვები აქვს. კი ბატონო. შენი საყვარელი საავტომობილო ფილმი, ან სერიალი, ან ინდას არა საავტომობილო, აი რა შეგიძლია თქვა? რაც მანქანებს ეხება, რაც მანქანებს, ნებისმიერ რაც მანქანას ეხება, რონინი, ყველაფერი რა. ტაქსი, ყველაფერი, რაც მანქანა არის, ყველა მიყვარს. აი, ყველას აი 10 ჯერ არა, გამორჩეულად რომელიმე გააკ, აი, აი განყვეულმა ყველაზე მაგ. აი, ეგრე არა. უფრო რაც მანქანას ეხება, ყოველთვის უყურებ რა. უფრო აი ძველი კინოები, ძველი იმაზე Porsche და Ferrari რო არის ეგეთი რაღაცეები, მაგრამ кайფობ რა. ძველი კინოები, რაც ძველ მანქანებს ეხება და ძველი ისტორიას ეხება რა. კი ბატონო. ნიკილა უდას ფილმის ვაფშე სასწაულია. რავი, ეს იყო ჩვენი პირველი პოდკასტი. გიოს რო შეუთანხმდით პოდკასტში უნდა მოგიწვიო და არ ვიცი. პოდკა ხო, აი ეს არის პოდკასტი, რა ვინც არიწოდით და. მე მგონი კარგი გამოვიდა, დიდი მადლობა შენ. აი ძალიან დიდი მადლობა რომ ძალიან გამიხარდა რომ პირველი შენ დაგვთანხმდი და შენ ასე ვთქვათ გადაგიღეთ და ჩაგწერეთ, იმედია ხალხსაც მოეწონება. გამოიწეროთ ხალხო ჩვენი არხი აუცილებლად და დაალაიქეთ, გაუზიარეთ მეგობრებს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ გიოს და რავი, შემდეგში ან მინი ანონსივით რომ გავაკეთოთ, გვინდა, რადგან შენ იყავი პირველი და BMW-ს წარმოადგენ, მეორე უნდა იყოს Mercedes-ი და Mazda-ჩა დავით ბატონი. აუცილებლად გვინდა რომ მოვიწვიოთ და რავი, დაელოდეთ შემდეგ პოდკასტს, იმედია ისიამოვნეთ რა. დღეს კი გიოსთან ერთად დროებით დაგემშვიდობით, მე კიდე რაღაცებს შემოგთავაზებთ ერთად საუცილებლად. დიდი მადლობა. ძო